მოგესალმებით. დღეს 5 ოქტომბერია, ხუთშაბათი, გადაცემა დიდი შესვენება. საათ ნახევრის განმავლობაში პირდაპირ ეთერში თქვენს წინაშია წარუძღვება ჩემი კოლეგები გიორგი წულაია, ანი ნინიძე და მე. მოგესალმებით, ნახოთ დღევანდელი დღის ანონსი. დღეს გადაცემაში ნახავთ. 5 ოქტომბერი მასწავლებლის დღეა. იმოგზაურეთ წამყვანებთან ერთად სკოლის ასაკში. გადაცემაში სტუმრად პედაგოგი ლაშა შენგელია და მოსწავლე ილია ყაჯიშვილი. გააკეთე რაიმე სასიამოვნო საკუთარი თავისთვის. რა ანიჭებთ ბავშვებს ბედნიერებას ნახეთ რუბრიკაში რჩევები მშობლებს. დღეს ბობ გელდოფის დაბადების დღეა. კინობლოგი ანისგან. რა არის დეპრესია და რა უნდა ვიცოდეთ დეპრესიის შესახებ. ყველაზე მომხიბლავი აგენტი 007. გაიგეთ კაუკასუ სინემას პროექტის შესახებ. აგრო ბათუმი 2023-ის მე-11 საერთაშორისო გამოფენა 6 ოქტომბერს გაიხსნება. გადაცემაში სტუმრად ოსმან ჩალისკან მჟავანაძე. ძალიან სუყე ბევრი თემი დატვირთული ეთერი გელით. საუბარს ვიწყებთ იმით, რომ დღევანდელი დღე 5 ოქტომბერი მასწავლებლების საერთაშორისო დღეა. გილოცავთ, ვულოცავთ ქართულ მასწავლებელს და ვთქვათ ის ძალიან ცნობილი ფრაზა, ხო? მასწავლებელი ზოგჯერ უშვილოდ, თუმცა 1000 ბავშვის მშობელი. კი ბატონო, ახალი თაობა თქვენს ხელთ არის და ვიცით, რომ მათ ისევე გაუფრთხილდებით, როგორც სანუკარ საგანძურს. აბა გავიხსენოთ ის პედაგოგები, რომლებმაც ჩვენზე განსაკუთრებული გავლენა მოახდინეს. ბუნებრივად დარწმუნებული ვარ, ბევრი იყო ალბათ, მაგრამ აი ერთი გამოვარჩიოთ. რა, იცი რა, მასწავლებელი ადამიანის ხორებაში არის პირველი ადამიანი, პიროვნება, რომელიც ოჯახის შემდეგ ხვდება ხოლმე და შესაბამისად ძალიან დიდი როლი აკისრია მას ჩვენს ხორებაში, ამაზე ბევრი მსჯელობა არც არის საჭირო. ჩემ ყველა მასწავლებელს მოვიკითხავ, რომლებიც ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პირველ კლასში როდესაც მიდის, ხო, ბავშვი, როგორ დახვდება, ხო, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე გამიმართლა, რომ საოცარი მასწავლებლები მყავდა. ვერ გამოვარჩევ ვერავის, იმიტომ რომ არ მინდა რომ ვინმეს გული დავწყვიტოთ, თუმცა ჩემს ხოვრებაში საბედნიეროდ არ ყოფილა ისეთი მასწავლებლები, რომლებიც ხელს ურტყამდნენ მოსწავლეებს, არ ყოფილან ისეთი მასწავლებელი, რომლებიც ჩაგრავდნენ და განარჩევდნენ ხოლმე. მე სასულიერო სემინარია დავამთავრე და შესაბამისად შემიძლია ვთქვა, რომ მასწავლებლებში გამემართლა. ყველას მოვიკითხავ აქედან დიდი სიყვარულით. მოდი თქვენი გამოცდილება გადმოსცემ. მე მეორე სკოლა დავამთავრე. რა თქმა უნდა, ყველა მასწავლებელს ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ პარალელურად, ანუ 8 წლიდან ვახტანგ ჭაბუკიანის სახელობის საბალეტო სკოლაში ვსწავლობდი, 8 წლის განმავლობაში, 8 წლიდან დავიწყე და 8 წელი ვსწავლობდი. და არ შემიძლია რომ არ აღნიშნო რუსუდან აბაშიძის სიყვარული საქმისადმი, ანუ ჩემი პედაგოგის, რომელიც ბალერინა იყო, ვახტანგ ჭაბუკიანის მოსწავლე და იმდენად მიყვარდა მე ეს პროფესია, ამიტომ გამოვყოფ სკოლიდან, რომ აი ესეთი შეყვარებული პედაგოგი საკუთარ საქმეზე პირადად სკოლაში ესეთი ანთებული თვალები და მიზნით არ მომახსოვდებოდა, როგორც ბავშვი. ჩემთვის იყო აი ეს ქალბატონი რუსიკო ისაბაძე, მე ვისწავლე მაშინ დისციპლინა, აი უბადლო დისციპლინის პედაგოგი იყო. ერთი წუთი ვერ დააგვიანებდი, ამიტომ ბავშვებიდან მომხვდა ეს უდიდესი პასუხისგებლობა. ვისწავლე ის, რომ როგორ უნდა გიყვარდეს შენი საქმე და როგორ უნდა იყო მისი ერთგული და აუცილებლად რომ დაგიფასდება და არასოდეს რა უნდა უღალატო. დღემდე მისაბაძია ეს ქალბატონი ჩემთვის, იმიტომ რომ მისთვის დრო არ არსებობდა. მისთვის იყო მხოლოდ სიყვარული და იმ საქმისადმი, რასაც ის აკეთებს მთელი ცხოვრება. აი, აბა, შენი გამოცდილება გაგვიზია. მე ფრანგულ სკოლაში ვსწავლობდი, ისეთი მყუდრო გარემო იყო, რომ არასდროს მრჩებოდა ისეთი შთაბეჭდილება, თითქოს სახლიდან სადღაც სხვაგან მივდიოდი, მეგონა რომ სახლიდან სახლში მივდიოდი. ეს მნიშვნელოვანია. კი და მადლობა ლუიზა თუთარაშვილს, ფრანგული სკოლის დირექტორს, საოცარი ქალბატონი და მოვიკითხავ მე ყველა პედაგოგს და ძალიან გამიჭირდება ხა ესე გამორჩევა, იმიტომ თითოეულიყო დასამახსოვრებელი, თუმცა ერთს მაინც გავიხსენებ, იმიტომ რომ ჩემ ცნობიერზე დიდი გავლენა იქონია. მაია ასათიანი, ასე ქვია, ამ ქალბატონს დიდი შესვენების სტუმარი იყო შარშან.
მე ვიყავი მეოთხე კლასში, ეს იქნებოდა დაახლოებით 23-24 წლის, როდესაც შემოვიდა ქართული ენის პედაგოგად და თავიდანვე მოგვეწონა ბავშვებს ის, რომ იმით კი არ ინტერესდებოდა ვინ რო რამდენ ქულაზე ვსწავლობდით და ვინ იყო 10-ანი და ვინ იყო 5-ანი. ეხლა ისეთ კითხვებს გვეკითხებოდა, რაც ჩვენს პიროვნულობას უსვამდა ხაზს და ეს რაღაც 10 წლის ბავშვებისთვის იყო ძალიან სასიამოვნო პროცესი და არ მახსოვს რა ნაწარმოებს სწავლობდით, მაგრამ უნდა დაგვეწერა ესეთი თემა. გვეშინოდეს თუ არა საფლავზე სიარულის. ესე ინტერესი. და მაშინ ნახსოვს წერისას გამახსენდა ჩემ სოფელში ასკანაში საფლავო, ჩემი წინაპრები არიან დაკრძალულნი და მე ყოველთვის მიყვარდა იქ სიარული, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ერთადერთი ხიდი ჩემსა და მათ შორის, ხო, ბუნებრივია და ამ რაღაც არამატერიალურ კომუნიკაციას იქ ვამყარებ, ხო, და მათ ვესაუბრები და ზუსტად ეს აღწერე 10 წლის ბავშვმა ამ ჩემს თემაში. და მახსოვს, წაიკითხა ეს 10-იანი დაწერა ვარსკვლავები მიუწერა და მაშინ მივხვდი და გავეცნობიერე, რომ უი, თურმე წერა შემიძლია, მე მგონი, და უფრო და უფრო განვავითარე, შემდგომ ნოველებზე გადავედი წლებთან ერთად და ამიტომაც გადაწყვიტე რეჟისორობა. ამიტომ ფაქტობრივად გამოდის, რომ ამ ადამიანმა ესე ძალიან სწორგზაზე დამაყენა და მადლობა მას ამისთვის. ეხლა მე უფროსი ვარ, ვიდრე ის იყო მაშინ, ეს იყო 24 წლის. არჩევიდან არჩევე ხო, მეგობრებო, ბოლო დროს სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეოს, სადაც ხიშვილების თემატიკა წამოწეული, აი მე დისციპლინა ახსენა და შესაბამისად ეს სად გადის ზღვარი, აი დისციპლინასა და სიმკაცრეს შორის, აი სად გადის ზღვარი შეურაცხყოფასა და სიმკაცრეს შორის. შიში შეიქს სიყვარულსა, კი ბატონო, ჩვენ ვიცით ეს ოდითგანვე, თუმცა საინტერესოა, ბევრი მითქმა-მოთქვა გამოიწვია ნინო სიხიშვილის ამ ვიდეომ. ძალიან უამრავი კომენტარი წავიკითხე და შესაბამისად თქვენი აზრი მაინტერესებს, აი სად არის ის დისციპლინა საერთოდ ჯამში მოდის აი ამ სიმკაცრიდან, თუ მაინც უფრო მეგობრული და ესეთი სიყვარულით ნაკარნახევი ურთიერთობებიდან. აა გადაჭარბებული არაფერი არ ვარგა, ეს ჩვენ კარგად ვიცით, მაგრამ რაღაც აი საზღვარი, ოქროს საზღვარი, რასაც ეძახიან, აუცილებლად უნდა იყოს პედაგოგს და მოსწავლეს შორის. ოღონდ აქ სურვილიც უნდა იყოს, რაც მე აღვნიშნე, თუ მოსწავლეს არ აქვს სურვილი, რომ შეისწავლოს, აი თუნდაც ცეკვა, პედაგოგმა რაც არ უნდა გააკეთოს და მოთხოვოს, მაქსიმალურს ვერ ამოიღებს მოსწავლისგან. ამიტომ ორივე მხრიდან უნდა იყოს ეს ყველაფერი დაბალანსებული. აი და ანი შენ და სიტყვი დისციპლინა თუ მაინც სიყვარული და ემოცია. ერთი ამ ფაქტია, რომ სუხიშვილებს არის ერთგვარი ელჩი ჩვენი ქვეყნიდან, ხომ? და გააქვთ ეს მთელი ქართული ტემპორტმი და ხელოვნება მსოფლიოს ასპარეზზე და ამისთვის ძალიან დიდ მადლობა მათ. რაც შეეხება ამ ვიდეოს, ხომ, იცი რა არის, მესმის, რომ დისციპლინა აუცილებელია, თუმცა შეურაცხყოფაში არ უნდა გადაიჭრეს. აი ეს ზღვარი და ეს ბალანსი უნდა იპოვოს პედაგოგმა, ამიტომაც არის ასეთი საპასუხისმგებლო ეს პროფესია და ჩვენ შეგვიძლია წარმოადგინოთ ახალგაზრდა პედაგოგი თავის მოსწავლესთან ერთად და ის გვეტყვის თავად როგორ იცავს ამ ზღვარს ლაშა შენგელია, პატარა ილია ყაჭეიშვილთან ერთად. მოგესალმებით. მოგზანდით, მოგზანდით. გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ. მოსწავლე და მასწავლებელი. მოსწავლე და მასწავლებელი. პატარა პრინც გავს ილიაო, არაერთხელ აღნიშნეთ დღეს. ნამდვილად. სანამ ილიასთან გადავიდოდეთ, კითხვით, ლაშა, მოდი, გაიხსენე შენი თავი ილიას ასაკში, როცა იყავი დაახლოებით 10 წლის, რა მოგწონდა, რა გაფერხებდა, რა არ მოგწონდა და რა შეცვალე შემდგომ და როგორია დღეს შენი მეთოდები? ზოგადად აი ილიას ხელ რო ვიყავი 8-9 წლის ასაკში, მაინც სწავლების მეთოდიკა და მიდგომები მასწავლებლებისგან სულ სხვანაირი იყო. აი ახლა რო გავუსვათ ხაზი, უფრო სხვანაირია და უფრო დახვეწილი, ასე რომ ვთქვა. მე პირველ რიგში მინდა ვისარგებლო სიტუაციით და პირდაპირ ეთერიდან მივულოცო მასწავლელთა საერთაშორისო დღე ყველა მასწავლებს, ასევე ჩემს დაწყებითების მასწავლებელს ნესტან ხებაიას, რომელმაც მართლაც მიბიძგა და მომცა ის მარცვალი, რომ მეც გამხდარიყავი პედაგოგი და ჩამინერგა ბავშვობიდანვე სიყვარული ამ პროფესიისადმი. აუცილებელია მასწავლებელს ჰქონდეს ის უნარები და მიდგომები, რომ მოსწავლეს შეაყვაროს საგანი. შეიძლება საგანი ვერ შეაყვაროს, მაგრამ მთავარია ასწავლოს ის ნეობრივი და ადამიანობრივი თვისებები, რაც მას შემდეგ საგზლად გაყვება თავის ცხოვრებაში. რაც ვფიქრობ, რომ ჩემი დაწყებითების მასწავლებელმა შეძლო, რომ ეს ჩემთვის მოეცა და გამოიტანებინა ესე რომ. აი თქვენ შემთხვევაში ხართ თანამედროვე პედაგოგი ბრძანდებით, ამ დროის რა მეთოდებს იყენებთ? აი რისგან როგორ განსხვავდება თქვენი მეთოდები თუნდაც აი წარსულში მიდგომი პედაგოგებისგან? ზოგადად აი სულ მაგას აღნიშნავ, რომ მხოლოდ კალმითა და რვეულით და ციგნით არ უნდა შემოიფარგლოს მასწავლებელი და რაღაც ფანტაზიის უნარიც უნდა გააჩნდეს მას. აი ხშირად მოსწავლეები მეკითხებიან, რომ რა თქმა უნდა, როგორ
გვიყვარს, აი რატომ გვიყვარს თქვენი საგანი ესე ძალიან და მეც ვამბობ და ხაზს უსვამ, რომ მოსწავლებისთვის აუცილებელია პირველ რიგში ჩაუნერგოთ მათ სიყვარული. ხშირად ილიას აღნიშნავს ალბათ მე, რომ მათ ვურიგებ სხვადასხვა სახის საჩუქრებს, უცხოიდან ხშირად სუვენირებით ჩამოვაქვს მათთვის, ან შოკოლადებს დიახ ნუგბარელს, რითაც საკმაოდ უხარიათ და ეხალისებათ მათ ჩემთან მოსვლა და მუშაობა. ასევე სხვადასხვანაირ აქტივობებსა და შემეცნებით თამაშებსაც ვიყენებთ ჩვენ წრეში, რაც უფრო მეტად უღვივებთ ცოდნას და უფრო დიდ მოტივაციასაც აძლევთ მოსწავლეებს. საერთაშორისო გიოდანი ალბათ დამეთანხმებით, ისეთი პროფილია თვითონ მათემატიკა, რომ აი თუ პედაგოგს არ აქვს ძალიან დიდი დატვირთვა და აი თუ ბავშვს არ შეაყვარებს, ძალიან რთულია, შეიძლება ბავშვი უცებ აცდეს აი მგზას, კონდეს მონაცემი, მაგრამ აი პედაგოგის მინუსი იყოს ეს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნამდვილად აი თქვენს მიდგომას. ილიასაც კითხოთ ახლა. მოდიება. ილია, გვითხრა ლაშამ, რომ გაკვეთილის პროცესი საკმაოდ ახალისო გაქვთ და ხშირად საჩუქარსაც იმსახურებთ ხოლმე ბავშვები. მოგვიყევი აი რა მოგწონს განსაკუთრებულად, როდესაც ლაშა მასწავლებელთან მიდიხარ? ანუ მე ხომ მივდივარ ლაშა მასწავლებელთან, თუ 15 ქების ბარათს მიიღებ, მივიღეთ საჩუქარს. ქების ბარათი, ესენი გირიგდება? აა ესე ქვია ქების ბარათი? 15? ეს გაკვეთილის პროცესში 15? არა, აი მაგალითად ან ერთი თვის განმავლობაში, ან ორი თვის განმავლობაში თუ მიიღებენ აქტივობების წარმატებით შესრულებისას ბარათებს, უნდა დაითვალონ და მე მომაწონონ და შემდეგ რა თქმა უნდა ხდება სიურპრიზი. აა ეს კი მაქსიმალური ქულა არის 15. რამდენჯერ მიგიღია ეს 15 ქების ბარათი, ილია? ჯერ მაქ ორი, პირველად როცა შემოვედი ძალიან მომეწონა. ჯერ პირველი ქების ბარათი მივიღე. ახლა ორი ქების ბარათი აქვს. ნუ ყველაფერი წინა. შეიძლება გითხარი, იცი? ილია, ლაშა მასწავლებელი როგორია? ანუ ხიარული სულ გვიღიმებს, სულ გვიღიმებს და გაკვეთილს გვიხსნის, გვიხსნის ან კარგად გიხსნის, გაკვეთილს. კარგად გვიხსნის და ის რა ქვია, სულ გვიღიმებს, საჩუქრებს, თამაშებს გვაჩვენ, თამაშებს. ილია, რომელ კლასშია სკოლაში? მესამე. რატომ მიხვედი აი ლაშა მასწავლებელთან? სკოლაში გიჭირდა ამ საგანის დაძლევა თუ ძალიან გიყვარდა პირიქით და გინდოდა რომ უფრო და უფრო მეტი გცოდნოდა? ჯერ მათემატიკაში ცუდად ვსწავლობდი, ლაშა მასწავლებელთან რომ გადმოვედი, ძალიან კარგად ვიცი უკვე მათემატიკა. აუ, რა მხელა დამსახურება აქვს, ესე იგი ლაშა მასწავლებელს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ესე იგი მეთოდებს. ლაშა ხშირად გვესმის, როცა ტექნიკურ საგანზეა საუბარი, რომ განსაკუთრებული ნიჭი უნდა ჰქონდეს ადამიანს და ეს მიდგომაც ჰქონდათ ადრე პედაგოგებს, რომ შენ არა გაქვს ნიჭი და მოდი შენ ჰუმანიტარულ საგნებზე იზრუნე, ხო? აი თანხმები თუ არა ამ მოსაზრებას და შეიძლება თუ არა გაიღვიოს ადამიანმა ეს უნარი. ამ მოსაზრებასაც ჰქონდა არვე თანხმები, იმიტომ ყველა ფერში მთავარია შრომა, იქ ხშირად მშობლები მოდიან ჩემთან და ამბობენ რომ ვაი მე გოგონების პრობლემები განსაკუთრებით, რომ მე არა აქვს ნიჭი და იქნებ რაღაცაში დაგვეხმაროთ და მე მათ რა თქმა უნდა ვეუბნები რომ ეს არის სრულიად ანუ შეუსაბამო, იმიტომ რომ თუ იშრომებენ და ჩადებენ თელ ძალისხმევას თავიანთ საქმესა და შრომაში, რა თქმა უნდა შედეგიც ექნებათ. უბრალოდ კომუნიკაციაც გვითხარი, ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის ჩართულობა განათლების პროცესში, როგორი ურთიერთობა გაქვს მშობლებთან? სიმართლე მინდა გითხრათ, ეს ადრეც აღნიშნო თავიდან, როდესაც ჩემი საქმიანობა დაიწყე, საკმაოდ ბევრი წინაღობა შემთხვდა მშობლების მხრიდანაც, ანუ ეს აი ნდობის ფაქტორი იყო, ჩემ ახალგაზრდა ასაკს უსვამდნენ ხაზს, აი 18-19 წლის ასაკში. 20 წლის არის ლაშა, ეს უთხრათ მაყურებს. დიო, ხანუ ესე ნადრევ პერიოდში როგორ უნდა ასწავლო, კი სკეპტიკურად უყურებდნენ, მაგრამ ჩემი ვეშრომითა და აქტივობებით, მიდგომებით და შემეცნებითი სამუშაოებით, რა თქმა უნდა დავარწმუნე რომ თურმე ამ ასაკში შეიძლება მიაღწიო წარმატებებს და შედეგზეც გახვიდე. თავად შენ როდის აღმოაჩინე ამ საგნის სიყვარული? აი სიმართლე გითხრათ, სანამ მათემატიკის სიყვარულს აღმოაჩენდი, უფრო აღმოაჩინე პედაგოგისადმი, პედაგოგიკისადმი სიყვარული. ეს ადრეც ვთქვი ეთერში, რომ აი კედელთანაც კი ვჯდებოდი და ხშირად წარმოსახვით სამყაროში ამეცაინებდი გამოგონილ მოსწავლეებს. რამდენი წლის იყავი? აი პირველ, მეორე, მესამე დაწყებით კლასებში მოკლედ და რაც შეეხება მათემატიკას, უკვე მე-10 კლასის შემდეგ მეც დამატებით რეპეტიტორთან რომ მივედი მოსამზადებლად, აი მან მითხრა რომ ლაშა ცხრიანი არაფერს არ წყვეთს, ესე რომ თქვა ბრჭყალებში, ეს ცხრიანი იგივე 10-იანს უდრის და აი ხელ მოტივაცია მომეცა რომ მეც უკვე მომინდა რომ შემეცნებინა ეს საგანი. აი ეს მოტივაცია ჩვენ
არერთი მაყურებელი ხა თვალყურს გადევნებს ტელევიზიით და მინდა რომ ეს შენი საოცარი მოტივაცია რომელსაც აქ ჩვენ უგზნობთ მინდა რომ სხვასაც გადასცე რა არის საჭირო იმისათვის რომ გახდე მასწავლებელი იმიტომ რომ ეს ისეთი პროფესია რომელსაც დამოკიდებულია ქვეყნის მომავალი ბედი განვითარება პერსპექტივა ყველაფერი აი არის ამ ადამიანზე შენზე და შენ არ ადამიანებზე დამოკიდებული იმ ქვეყნის პროფესიონალებზე იმაზე რას გასცემთ მომავლითაობისთვის რა არის საჭირო იმისათვის რომ იყო თანამედროვე მასწავლებელი პირველ რიგში მასწავლებელს უნდა შეეძლოს მასწავლეების უზადოდ დიდი სიყვარული, რაც მე ვფიქრობ რომ შემიძლია. ყველა ჩემი მასწავლე თანაბრად მიყვარს და მინდა რომ მათ ყურადღება მივაქციო და აი ბედნიერი წუთები ვაჩუქო სასწავლო პროცესში. მეორე ფაქტორი არის აუცილებლად საგნის პროფესიონალურ დონეზე ცოდნა, იმიტომ რომ მასწავლებმა თუ არ იცის და რაღაცა ხარვეზები აქვს ეს არ შეიძლება ნამდვილად. და აი ამ ორის თანხვედრა უკვე მასწავლებელს აძლევს და უნდა თქონდა მესამე ეტაპი ეს არის კრეატიულობა. აი ამ სამის თანხვედრა თუ ექნება მასწავლებელს დარწმუნებული ვარ რომ მოსწავლეების სიყვარულსაც დაიმსახურებს და ასევე ურთიერთდაფასებაც ექნებათ ამ საქმეში. ლაშა, არის თუ არა თაობათა კონფლიქტი იგივე მასწავლებლებს შორის? და საინტერესოა როგორ უმკლავდება ამას თვითონ სკოლა? დიახ, ზოგადად ანუ ახალგაზრდა მასწავლებს თვითონ ცოტა ასაკოვანი მასწავლებით საკმაოდ ისეთი თვალით უყურებენ, რაც მე ძალიან წკინს. მე პირადად ვასწავლდი სკოლაში და ხანდახან ვეჯახებოდი ამ ფაქტორებს, მაგრამ მაინც აი მეგობრული ურთიერთდამოკიდებულებითა და შემდეგ უკვე საქმის ჩვენებით, მაინც ანუ დავმეგობრდით ასე რომ ვთქვა, ცოტა ნაადრევი ასაკის მასწავლები და ცოტა ისეთი მოხუცი მასწავლები და ზოგადად მთავარი მაინც რომ მეგობრობა და სიყვარული იყოს ამ საქმეში ჩადებული, როგორც მოსწავლეების, ისე მასწავლების პედაგოგი. აი, ხა პედაგოგი ხარ უკვე ამდენ წელია. როგორ ფიქრობ, რა პრობლემა აწუხებს თაობას და რას ვერ იგებენ პედაგოგები? ზოგადად მოსწავლეებს, აი, ხშირად რო ვუყურებ, ხანდახან მქონია სიტუაცია, რომ რაღაც ცოტა მკაცრად დამიჭერია ურთიერთობა, მაგრამ ეს არ ამართლებს მოსწავლეებთან. მოსწავლეებთან აუცილებელია უშუალო მიდგომა, მეგობრობა, მათი გულის ტკივილი გავიზიაროთ. ყოფილა სიტუაცია, როდესაც მოსწავლე საერთოდ არ მოსწავლებია მათემატიკის სწავლა და პირობითად აი 5-10 წუთი გარეშე შესაკითხებზე გვისაუბრია. პირობითად რა მომხდარა იმ დღეს, რა ყოფილა მისთვის მნიშვნელოვანი, აი რომელ სპორტულ ღონისძიებაში გაუმარჯვა და ასე შემდეგ. და აი ამ ყველაფერს რომ მოსწავლეს გაესაუბრები და მის გულის ტკივილს გაიზიარებს, შემდეგ ის უკვე მათემატიკასაც შეისწავლის და ყველანაირად წამოყვება. და კიდევ მინდა გკითხოთ ლაშა, ჩვენ რამდენიმე ეთერის წინ ყავდა სტუმრად ასევე მათემატიკის პედაგოგი, რომელსაც ვკითხეთ ასეთი რამ: რა არის თქვენთვის მათემატიკა? ზოგადად შეიძლება არ გაყვეს ადამიანი ამ გზას, ხომ? და შეიძლება არც გამოიყენოს ეს ფორმულები ცხოვრების განმავლობაში, მაგრამ რა დატვირთვა აქვს ისეთი მათემატიკას, რაც მას სასარგებლოს ხდის მთელი ცხოვრების განმავლობაში? მათემატიკა არის ნამდვილად ის ერთ-ერთი მეცნიერება, რომელიც აი ატრიალებს დედამიწას, ესე რომ ვთქვათ, მთავარ ღერძზე. მათემატიკა არა მხოლოდ თუ თავის სფეროს, არამედ სხვა სფეროს იქნება ეს ქიმია, ფიზიკა თუ სხვა საბუნებისმეტყველო განხრები, მოიტიახ, ეხმარება და სხვადასხვა აღმოჩენასაც უკეთებს. ზოგადად მათემატიკას თუ წლების განმავლობაში ვისწავლეთ, ალბათ დამეთანხმებით, რომ ტვინი საკმაოდ მწყობრში მოყავს და სულ სხვანაირად მარტივად გაფიქრებს, ასე რომ ვთქვათ, ცხოვრებაზე და უფრო მარტივი თვალით უყურებს ყველანაირ პრობლემას. არა და ერთადერთი სფეროა, რომელშიც ნობელის პრემია არ გაიცემა. მე მაინტერესებს ლაშა კითხო, რამდენად დაფასებული პროფესიაა საქართველოში იყო მასწავლებელი? ზოგადად ეხლა საკმაოდ კრიტიკულად არ მინდა მოვეკიდო ამ საკითხს, მაგრამ მასწავლებლობა საქართველოში საკმაოდ ჩემი გადმოსახედიდან დაუფასებელი პროფესიაა, მაგრამ მასწავლებლები მაინც აი ყოველდღურად ანუ იქედან მიიღებთ ენერგიას, რომ აი მოსწავლეებს ჩვენ ვუყვარვართ, გვაფასებენ, აი თვალებაც იმცემებულები რო შემოდიან ჩემ სტუდიაში ძალიან მიხარია და აი ყოველდღურად ეს მაკეთებინებს იმ საქმეს, რასაც ვაკეთებ მოკლედ. ილია, გითხარი, ვიცით რომ მათემატიკა გიყვარს და ეს არის ლაშას დამსახურება. კიდევ რომელი საგანი გიყვარს? მე მიყვარს კიდე ქართული, ბუნება, გეოგრაფია? გეოგრაფიაც მიყვარს, სპორტი, რუსული და ასე შემდეგ. კი ბატონო, ქართული ენის გაკვეთილისას განსაკუთრებით რა გიყვავს? მოთხრობები, თხრობით კითხვით, ველში ჩაწერა და ასე შემდეგ. SMS მომწონს, ყველასაც მომწონს კლასში. აი საინტერესოა ილიას შემთხვევაში, ახსენა ილიამ, რომ სკოლაში არ უყვარდა და არ სწავლობდა კარგად აი ამ საგანს. თქვენთან მოსვლის შემდეგ უკვე 15 ქულა აქვს ორი თვის განმავლობაში აგროვებს.
აი ესე იგი თქვენ მიგიწვით ძალიან დიდი წვლილი. ხო მიხო შესაძლებელი რომ დაუშვათ ჰარმონიულიყო თქვენთან. მშობელს არ მიიღო ეს გადაწყვეტილება და ბავშვი აცდენოდა აი ამ საგას. აი ცოტათი ორი სიტყვით ამ თემაზეც რომ ვისაუბროთ, მშობლებმა როგორ მიიღონ ეს გადაწყვეტილება, რომ თუნდაც ბავშვმოსაც არ მოსწონს საგანი, შესაძლებელია რომ ამ საგანში ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიოს თუ წვლილს შეიტანს. ზოგადად ანუ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა მშობლებს რომ ენდობიან და მოყავთ მოსწავლეები ჩემთან და ანუ თუ ზოგადად მშობლები შეხედავენ რომ თავიანთ შვილებს აი ცოტა ესე რომ ვთქვათ ბიძგის მიცემა და წახმარება სჭირდებათ ამ საგანში, აუცილებელია რომ მოხკიდონ ხელ და მიიყვანონ დამატებით 13 საინოდ დამატებით სტუდიაში რაც მოსწავლეებს აინტერესებს. და შესაბამისად ესე იმუშაო მთელი წლების განმავლობაში. აი მე პირადად მაგალითად 9-10 წელი მეცადინეობდი მათემატიკაში, იმიტომ რომ ბავშვობიდან სხვადასხვა მიჭირდა საკმაოდ ეს საგანი, მაგრამ აი ბევრი შრომითა და ძალისხმებით მოვედი აქამდე და აუცილებელია მოკლედ რომ თქვათ აი მშობლების დახმარებაც რომ მოიყვანონ მოსწავლეები ჩვენამდე, შემდეგ კი ჩვენ გავუმკლავდეთ ამ საქმეს. უღმესი მადლობა ლაშა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. მადლობა რომ ესეც საინტერესო თაობას ზრდი და კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვათ იმას რომ ასაკი უბრალოდ ციფრებია ძალიან ბევრ ამაში და ამ პროფესიაშიც. თავარი არის როგორც ლაშა თქვა ბუნებრივი საგნის საგნის ზედმიწევნით ფლობა, კრეატიულობა და ბავშვების სიყვარული. მადლობა და დაგემშვიდობები ჩვენ ძალიან დიდი მადლობა. მაგძლევთ საუბარს. თემა რომელზეც ახლა ვისაუბრებთ არის სიამოვნება. რას ვაკეთებთ ჩვენი თავისთვის სასიამოვნოს? აბა მერი გაგიზიარე. ფოთაშორის ბოლო დროს ძალიან აქტუალური გახდა ამ თემის ირგვლივ ფსიქოლოგების მოსაზრება. აი ადრე არ იყო ამას ყურადღებას არ ვაქცევდით გაცნობიერებულად ალბათ. აი მაგალითად ჩემს შემთხვევაში იყო მაგალითად ჩემს ცხოვრებაში ეს პერიოდი რომ ყვავილები არ მიყვარდა. აი იმის შემდეგ როცა მე შევიყვარე მცენარეები გადავწყვიტე რომ საკუთარი თავისთვის მიმენიჭებინა ეს სიამოვნება და სხვათა შორის ჩვენი სამსახურის გვერდით ულამაზესი კუთხე. იმიტომ იყავი დღეს მარტო. მინდრის ყვავილები აქვს. საცარი ადამიანია რომელიც აი მინდრის ყვავილებს ისე პირდის და ყოველდილით არა, მაგრამ კვირაში ერთხელ საკუთარ თავს უკეთებ ისეთ საჩუქარს, ყიდულობ ყვავილებს საკუთარი თავისთვის და ვარ ბედნიერი. შემდეგ როცა ამას სახში ლამაზად ვაზაში ესე მოვათავსებ, როცა უყურებ ბედნიერებას მანიჭებს. ნუ ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი რომელიც ამ თას გამახსენდა, თუმცა ვისწავლე აი ამის თქმა მინდა ან ფსიქოლოგიური მეთოდების რჩევისგან ის რომ უნდა ვასიამოვნოთ ჩემს თავს. დღის განმავლობაში რაღაც პატარა საჩუქარი, თუნდაც იყოს შოკოლადი, აუცილებლად უნდა გავუკეთოთ. უყიდეთ საკუთარ თავს ყვავილები. ამდილად მაყურებს. შენ რითი ასიამოვნებ ფანი? აბა გიემ თქვა ჩვენ. მე კიდევ ვიფიქრებ, ხა ვფიქრობ. ამ თემაზე სხვათაშორის ძალიან ბევრი ფსიქოლოგი საუბრობს, არის სხვადასხვა საშუალებები, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ადამიანებს რუტინულ ცხოვრებაში არ გჭირდება რაღაც ბუმბერაზი, დადებითი ემოციები, სიამოვნების მიღება და ასე შემდეგ. მე მაგალითად ვფიქრობ, რომ აი პატარ-პატარა სიამოვნები თუნდა მივანიჭოთ ჩვენ თავს ბედნიერება, თუნდაც ის, რომ დილით ერთმანეთს გემრიელ ყავას, თუმცა ის რომ საყვარელ ადამიანებთან ერთად სადმე ჩამოსხდებით კაფეში, ისაუბრებთ პარკში, ისეირნებთ. არ ვიცი, მე პირადად სიამოვნებას ვანიჭებს ფეხბურთის ყურება, თევზაობა. აი თუ ესეთ რუტინიდან გადმოვიტანთ ესეთ მცირე დეტალებზე სიამოვნების მინიჭების უნარს, მაშინ ვიქნებით ბედნიერი. თუ ვიქნებით რაღაც ჩვენს ცხოვრებაში ბუმბერაზი, რაღაც დადებითი ემოციების მომლოდინე, ამ შემთხვევაში იმედგაცრუება შეგხვდეს, ამიტომ ჯობია პატარ-პატარა ბედნიერება მივანიჭოთ ჩვენს ახალ ქართულში. ხო, აქ უფრო რაზე ვაკეთებთ, იცი ხას რაზე უსმევთ? აი საკუთარი თავი დავაჯილდოვოთ, აი თუნდაც ერთი პატარა ან ნივთი ან ხო, ანი საინტერესოა შენ შემთხვევაში როგორ არის? მე ბევრი ვიფიქრე მართლა და მივხვდი რომ ყველაზე დიდ სიამოვნებას მანიჭებს შთაბეჭდილებების და ემოციების გაზიარება. როდესაც წაიკითხავ წიგნს და ერთი სული გაქვს როდის მოუყვები ვიღაცას ან ნახავ ფილმს, შეიძლება შთაბეჭდება იყოს ნეგატიური ან პოზიტიური, არ აქვს მნიშვნელობა. და მივხვდი როგორი დეფიციტი გაქვს ამის ადამიანებს, იმიტომ რომ ისე ტემპო რიტმით გვიწევს ცხოვრება, რომ არ გჩებათ რომ გავუზიაროთ ერთმანეთს სწორედ ეს ემოციები და მადლობა ღმერთს რომ ჩემი პროფესია მოიცავს, ეს ჩემი მოვალეობაც არის და თან საყვარელი საქმიანობაც.
როგორც აღმოჩნდა, რაღაცა ინფორმაციის გაცემა. მოკლედ მე ბედნიერი ვარ ამით. ბედნიერი ვარ ახლა და სიამოვნებას იღებ. ორივეს მინდა გითხოთ, აქვე მაგალითად ვიცნობ ადამიანებს, რომლებსაც ძალიან სიამოვნებს საჩუქრების მიღება. ვის არ სიამოვნებს ხო საჩუქრების მიღება? მე პირადად შემოს როცა საჩუქრებს სხვებს ჩუქრი. თქვენ შემთხვევაში როგორია? მეც ასევე. ახლა წელს მავიწყდება, რომ ჩემთან ძმოდის თოვლის ბაბუა, მგონი რომ მე ვარ ყოველს თოვლის ბაბუა. ძალიან კაი კითხვა დაგვისვე, იმიტომ რომ საკუთარ თავისთვის რომ იმენიჭებია სიამოვნება, გავიხსენე ეს ერთი ფაქტი, მაგრამ მეორეს გავიხსენებ, რას იცი, რომ კიდევ ამ ბოლო დროს მანიჭებს სხვების გაბედნიერებას, სიამოვნებას. ანუ თუნდაც კრიზისული ან კრიტიკული სიტუაცია როცა არის, ყოველთვის ვცდილობ, რომ შევინარჩუნო ის პოზიცია, რომ ადამიანი საუბრიზოს კი არ გავაბოროტო, არამედ გავაკეთილ შობილო. ჩემგანაც წავიდეს ეს დადებითი ენერგია და დავაკვირდი, როგორ ვივსები აი ამ ენერგიებით და შემდეგ როგორი მადლიერი ვარ საკუთარ თავთან და ამაზე დიდი ბედნიერება მე მგონი არ არსებობს. კი ბატონო. ეხა მოდით მეგობრებო, გადავიდეთ ჩვენს საყურელ რუბრიკაზე და ეთერში დავუძახოთ უხმოდ ჩვენს არაჩვეულებრივ სოფო შაიშმელაშვილს. ხო, სოფოს რუბრიკას ვიხილავთ, რჩევები მშობლებს და თემა, რომელზეც ისაუბრებს სოფო თავის სტუმართან ერთად, არის ის, რაზეც ახლა ვსაუბრობდით. როგორ ვასიამოვნოთ ბავშვებს, რა მოსწონთ ბავშვებს, როგორ თანამოგზნოთ მათ? ნახოთ. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, დღეს ხუთშაბათია და ჩვენ ისევ შევხვდით ერთმანეთს. დღევანდელი რუბრიკისთვის ჩვენთვის სასარგებლო თემა შევარჩიე და ვფიქრობ, რომ ჩემი სტუმრისგანაც ბევრ სასიამოვნო და სასარგებლო რჩევას მივიღებთ. ნებისმიერი მშობლის სურვილია, რომ საკუთარი შვილი იყოს ბედნიერი და ამისთვის შესაძლებლად ყველაფერს ვაკეთებთ. თუმცა, ხანდახან არ ვიცით, თუ როგორ გავაკეთოთ ეს ყველაფერი სწორად, ისე რომ ეს ჩვენი ქმედება არ ეხებოდეს ფინანსურ მხარეს. სწორედ ამ თემას განვიხილავთ ფსიქოლოგ სალმე მელაძესთან ერთად. სალმე, მოგესალმები, უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. პირველ რიგში, სალომე, დღევანდელი თემა, თემაზე ისე ვიმსჯელოთ, რომ ეს რაღაცნაირად არ შეეხოს მატერიალურ მხარეს, ხო? უფრო უმჯობესი იქნება ვისაუბროთ უფრო გრძნობებზე, ემოციებზე და მშობლისა და შვილის უწყვეტ კავშირზე. მოდი დავიწყებ პირველი კითხვით. რა უნდა ვუთხრათ ხოლმე ყველაზე ხშირად ჩვენ შვილებს? რისი მოსმენა სიამოვნებთ მათ ჩვენგან და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მათთან მიუხედავად იმისა, გვაქვს თუ არა ამის დრო, ვართ თუ არა ძალიან დაკავებულები, უწყვეტი კავშირი იყოს ჩემსა და ჩემს შვილს შორის? კი ბატონო, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ემოციებზე, გრძნობებზე ვისაუბროთ ზუსტად ბავშვთან ურთიერთობის დროს. პირველ კითხვაზე პასუხი იქნება ალბათ ის, რომ ბავშვს უნდა მივაწოდოთ ყოველთვის მშობლებმა უპირობო სიყვარული სხვადასხვა გზით, ასე ვთქვათ. და ზუსტად ეგ ნიშნავს იმას, რომ მაგალითად ბავშვი გრძნობდეს ყოველთვის, რომ მე ის მიყვარს ნებისმიერ შემთხვევაში, მაგალითად გამაბრაზა, გამანაწყენა რაღაცა ისეთი გააკეთა, რაც არ უნდა გაეკეთებინა, რაც ბავშვია და ბუნებრივია, ხო? მსგავსი რამ ხდება, ამ დროს უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ ეს არა უშავს, მე მაინც მიყვარხარ, უბრალოდ ამ შემთხვევაში რაღაცა შეიძლება რაღაცით მაწყენინე. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში შენ შორს იქნები, ჩემთან ერთად არ იქნები, რაღაცას დააშავებ თუ რაღაც ნებისმიერ რამ შეგეშლება, პირობო სიყვარულის მიწოდება არის ზუსტად ის მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც არც მატერიალურ და არც არანაირ ვთქვათ დახმარებას და მხარდაჭერას საჭიროებს და რაც შეგვიძლია ნებისმიერ დროს სხვადასხვა დროს მივენიჭოთ ბავშვს პირველ რიგში. რაც შეეხება უწყვეტ კავშირს, აი დღის განმავლობაში პირობითად რომ ავიღოთ ერთი დღე და ავიღოთ მშობლის ის კატეგორია, რომელიც მუშაობს დედაც და მამაც და ნუ დილიდან საღამომდე ვართ მაგალითად გასულები. რა თქმა უნდა, ბავშვი ან ბაღში იქნება, ან სკოლაში იქნება, მაგრამ აი როგორ დავამყაროთ ისეთი კავშირი, რომ მან არ იგრძნოს თავი მიტოვებულად? ძალიან მნიშვნელოვანია და გარკვეულწილად დრო დავუთმოთ მაინც ბავშვს. მაგალითად შეიძლება დილიდან 6-მდე მეც, მშობელიც, მაგალითად დედ-მამაც და ასევე ბავშვიც იმყოფებოდა სკოლაში ან ბაღში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია დღის მეორე ნახევარი სიტყვაზე საღამო. როგორ გავატარებთ ალბათ მასთან? ხო, როგორ გავატარებთ? თუნდაც საერთო აქტივობა დავგეგმოთ, ერთად უყუროთ რაიმე ფილმს, მულტფილმს ან ელემენტარული ვისაუბროთ მაინც. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშობლებმაც მიეწოდონ მაგალითი საკუთარ ემოციებსა, საკუთარ გეგმებსა და გრძნობებსა.
საუბრით. დღის ბოლოს ძილის წინ უბრალოდ რო ვკითხოთ ერთმანეთს, როგორ გავატარეთ დრო, მაგალითად არამარტო ბავშვის განმავლობა პასუხს, არამედ ჩემგანაც რო ელოდეს ის, რომ მოვუყვე დღის განმავლობაში რა მოხდა, რაღაცა გამაბრაზა. ბავშვებს როდესაც ჩვენზე ველაპარაკებთ, ან მაგალითად როგორი დღე მქონდა დღეს, როგორი დღე იყო სამსახურში, რამდენად ვარ დაახლილი, ან ასე შემდეგ. ჭირდებათ ეს ჩვენგან ბავშვებს? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ოჯახი არის ბავშვისთვის მაგალითი. ოჯახის სარკეს წარმოადგენს ბავშვი და ბავშვს სჭირდება რომ მიუცეთ მაგალითი, რომ საჭიროა შენს გრძნობებზე და ემოციებზე საუბარი. ხშირად ეს გვეშლება ხოლმე, რომ მხოლოდ ბავშვის განმავლობით და მარტო ბავშვს ვეკითხებით, როგორ გაატარეთ დრო, რა იგრძენი, კონფლიქტის დროს რა მოხდა, როგორი გაბრაზდი, განაწყენდი თუ გიხარია რაიმე. ანუ რა თქმა უნდა ველოდებით, რომ ბავშვი ესე ჰაიდიდან აითვისებს ამას და თვითონ დაიწყებს ამაზე ლაპარაკს. ბავშვები გვბაძავენ ჩვენ ოჯახის წევრებს და განსაკუთრებით პირველ რიგში მშობლებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ინფორმაცია რის მიწოდებაც იმას აკისვის შესაძლებელია, რა თქმა უნდა, აუცილებლად მიუწოდო, რომ თუნდაც მე სამსახურში ვიმემ გამაბრაზა ან გამახარა და ასე შემდეგ. ამით ვაძლევთ მაგალითს, რომ ზრდა სრულ ასაკშიც მე როცა გაიზრდება, გავაზიარო ჩემი ემოციები, ვისაუბრო და ვაძლევ მაგალითს იმისა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამაზე საუბარი და გაზიარება. თითქმის ყოველ რუბრიკაში მიწევს ხოლმე ჩემ შულზე ლაპარაკი და ალბათ ამიტომ გადავწყვიტეთ ან ამ რუბრიკის გაკეთება, რომ მეტად კომპეტენტური ვარ ალბათ ამ საკითხში. ალბათ არა, ასე არის. ხო, ძალიან ხშირად მეკითხება ხოლმე, რომ აი ძველი ამბები მოვუყვე. აი რო დაიბადა როგორი იყო? ვინი ფიქრა სახელზე? აი ამ დროს როცა მე მას ვესაუბრები ხოლმე, გრძნობ მის სახელს რაღაცა გაბრწყინებულ თვალებს. აი ეს რამდენად ნიშნავს? რამდენად ბედნიერებაა მათთვის და რამდენად სიამოვნებთ მსგავსი თემების მოსმენა? მისი პრეისტორია ესე ვთქვათ რა, თუნდაც სახელის ისტორია, თუნდაც დაბადების ისტორია, მშობლები როგორ შეხვდნენ, ოჯახში რა წარსულის ისტორიებია, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის ბავშვის იდენტობის ერთ-ერთი ნაწილი. როგორ გაიცნო ერთმანეთი დედიკო და მამიკო? თუნდაც როგორ გაიცნო რაღაცა, სახელი როგორ შევარჩიეთ, შეიძლება მე მომწონდა ბავშვობიდანვე ეს სახელი და შენ ახლა ჩემი აი ამ სახელი დაგარქვი და მე ამით ძალიან ბედნიერი ვარ, მშობელი. ეს ყველაფერი მისი იდენტობის წარსულის ნაწილია და რა თქმა უნდა მისთვის მნიშვნელოვანი და სახალისოა. ელემენტარული უბრალოდ ჩემი რაღაცა ისტორია, ფოტოები რო დავათვალიეროთ ოჯახის წევრების წარსულში, ძველი ფოტოები, ეს განსაკუთრებით სხვადასხვა ასაკში განსხვავებული ინტერესი იწვევს ბავშვებში. როგორები ვიყავით მათ ასაკში? ჩვენს ბავშვები ვიყავით, ესეც მნიშვნელოვანია, რომ გაიგონ ბავშვებმა. კი, ნამდვილად. სალმე, რისიდან ახვასურთ ყველაზე მეტად ბავშვებს შობლებისგან? აი გულისხმობ ოჯახში არსებულ სიტუაციას, ურთიერთობებს. რა თქმა უნდა, ძალიან სასურველია, რომ არ იყოს კონფლიქტი და რაიმე მსგავსი ოჯახში, რაც ავერასაც ვერ ავარიდებს თავს, რა თქმა უნდა, და კონფლიქტი შეიძლება ნებისმიერ ოჯახში ჩანდეს, მაგრამ ნებისმიერ სიტუაციაში ბავშვისთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გადაინახოს ზრუნვა, სიყვარული, აი რითაც დავიწყეთ ის უპირობო სიყვარული, რომ შენ მე მიყვარხარ ზუსტად ისეთი, როგორიც ხარ. არ გიწევს დამსახურება ჩემი სიყვარულის, რომ დაიბადე ზუსტად ისეთივე, როგორიც დაიბადე, როგორიც იზრდები, ისეთი მიყვარხარ ზუსტად. სითფოს, ჩემს სიყვარულს, ჩემს ზრუნვას, ჩემს ემოციურ კავშირს და ამ ყოლაფერს ბავლენ შენს მიმართ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმა არა მარტო დაინახოს, არამედ გაიგონოს ასევე ჩვენგან, რომ ხშირად გავუმეოროთ, რამდენად მიყვარს, რამდენად მნიშვნელოვანია ჩემთვის, რამდენად ყოლაფერს გავაკეთებ მისთვის, ხო? ეს ყოლაფერი უნდა დაინახოს და გაიგონოს კიდეც და ეს არის სრულიად საკმარისი იმისთვის, რომ ბავშვი იყოს ძალიან ძალიან ბედნიერი, ნუ სხვა რაღაცების გარდა, რა თქმა უნდა, რაც სალო, თუ ოჯახში მაგალითად ბავშვმა შეამჩნია, რომ მშობლებს რაიმე კონფლიქტი აქვთ, ან დედა მოწყენილია, ან მამა მოწყენილია პირიქით, ამას ამჩნევს და აღიქვავს ზუსტად ისე, როგორც ჩანს ოჯახში ეს ყველაფერი? ძალიან ჭკვიანები არიან ბავშვები. გაცილებით იმაზე ჭკვიანები და გაცილებით იმაზე მეტს რამეს ხვდებიან ჯერ კიდევ ჩვილობიდან და მცირე ასაკიდან, ვიდრე ჩვენ გონია ხოლმე. მაშინაც კი, როცა ჩვენ გონია, რომ ჯერ ვერ ხვდებიან და მალავთ, ხო? მნიშვნელოვანია, რომ ავუხსნათ სწორად, იმიტომ რომ შეიძლება მიხვდეს, რომ რაღაცა ოჯახში სწორად ვერ ხდება და სწორად რა, კარგად არ არის რაღაცა, ხო? ანუ სწორი და არასწორია გარარსებობს, რა თქმა უნდა. რაღაცა კარგად არ არის ოჯახში, კონფლიქტია, თუნდაც დედა უხასიათოდ არის, მამა უხასიათოდ არის. მნიშვნელოვანი რომ ავუხსნათ, იმიტომ რომ ხშირად ბავშვები ცოტა ეს ეგოცენტრულობის ასაკი, რადგან არის უფრო მის თავზე მიაქვს, რომ იქნებ მე დავაშავე რაიმე და მე გავაბრაზე დედიკო. ან ჩემს გამო არის, ხო? ამიტომ ძალიან ორმაგად და ასმაგად უფრო მნიშვნელოვანია, რომ ესეც მივაწოდოთ, რომ დედიკო, იმიტომ არის დღეს უხასიათოდან მოწყენილი, რომ რაღაცა ესე და ესე მოხდა, რაღაცა გარკვეულობა მოხდა და ეს ძალიან ბუნებრივია, ვილაპარაკებ და მოგვარდებით სიტყვაზე, რომ იცოდეს ბავშვმა. ანუ ხშირად ვესაუბრ
ვსაუბრებით როგორც პატარებს. პატარები არიან, რა თქმა უნდა, მაგრამ იმაზე მეტი ცოდნის უფლება გააჩნიათ გაცილებით, ვიდრე ვეუბნებით ხოლმე და შეგვიძლია ეს მათ ენაზე მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, რომ არ დაიტოვოს აქ ცარიელი. ისე რომ გასაგები იყოს. რასაც თვითონ შეაუსებს მე აუცილებლად. ბავშვების ამ თამაში, აღზრდაში, ჩაცმაში, დროის გატარებაში, დღის განმავლობაში, კონტაქტში ძირითადად, მაგრამ არასრულად. არ მიწყინოს მაყურებელმა, რატომღაც არიან ხოლმე სულ ჩართულები დედები. ეს არის სტერეოტიპი, ერთგვარი თუ რა არის, არ ვიცი, მაგრამ თუმცა აქვე უნდა ვაღიარო, რომ ბოლო წლებში ძალიან გააქტიურდა მამებიც, მე ძალიან ბევრ მამას ვხედავ პარკში ბავშვთან ერთად, როდესაც ასეირნები და დედა ამ დროს მეგობრებთან ერთად ერთობა ხოლმე, ესეც უნდა ვაღიაროთ, მაგრამ მაინც ესე არის პროცენტულად, რომ ვთქვათ, და ამ დროს რა უფრო უნდა შვილს? ორივე მშობელი ერთად, თუ მხოლოდ დედა, რომელიც ყოველთვის ცდილობს, რომ მისთვის გამონახოს დრო. არა მარტო ერთი მშობელი, თუნდაც მხოლოდ მამა რომ იყოს, ვინც ამ ყველაფერს აკეთებს, ან თუნდაც მხოლოდ დედა, უკვე ბავშვის რაღაცა დანაკლისია. უნდა იყოს ორივეს დაბალანსებულად, ასე ვთქვა, ცალკე მამაც წაიყვანოს, მამაც უნდა წაიყვანოს და რაღაც ერთად გაატარონ დრო. ან შეიძლება არც არ წავიდნენ და სახლში იყვნენ და იქ სამაგიდო თამაში ითამაშონ, ან რაიმე ისაუბრონ ელემენტარული რაღაცა ითამაშონ და ერთად გაატარონ დრო. შეიძლება დედამ წაიყვანოს. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ორივე ერთად იყოს მონაწილე, რომ მაგათაც პიკნიკზე წავიდეთ ერთად, თუნდაც სალაშქროდ წავიდეთ ერთად, კინოში წავიდეთ ერთად, გავისეირნოთ ერთად. ანუ ნამდვილად 100%-ით გეთანხმები, რომ მხოლოდ დედა ან მხოლოდ მამა თუ იქნება ინიციატორი და გვერდით მყოფი ბავშვის, ბავშვს უკვე პატარა კითხვა უჩნდება, რომ რა ხდება, მამა რატო აღარ არის მონაწილე, არ ვიყვა რა, არ უნდა ჩემთან ერთად დროის გატარება? ბავშვების ფოკუსი ხომ მაინც მას თავზეა მიმართული და ამიტომ გარემოში იმაზე ფიქრი ჯერ უჭერს, რა შეიძლება მამას არ სცალია და იმიტომ მოდის, არ მოდის და არ მიყვარს სადღაც. მაინც უფრო ჩემსკენ მიდის რა, რომ აი იქნებ მე აღარ ვიყვარო, ან ჩემთან ერთად დროის გატარება არ უნდა და მაგიტო არ არის ჩემთან ერთად, ამიტომ გეთახმები, ორ მაგად მნიშვნელოვანი რომ ერთად გავატაროთ დრო და კიდაც უთხრათ ეს, რომ თუ მე ხა დღეს შენთან ერთად არ ვარ, იმიტომ რომ სამსახურში ვარ და შაბათკვირას მაინც წავალთ სადღაც და ერთად ვიქნებით, თუნდაც. რა დროც არ უნდა გავიდეს და რა ასაკშიც არ უნდა იყოს გოგოშვილი, ხო? ის მაინც ახლოს რჩება დედასთან. მაგრამ რაც დრო გადის და გოგოები იზრდებიან, უფრო შორდებიან, ასე ვფიქრობ, მამებს. და რატომ? ერიდებათ მერე მამასთან კონტაქტის, ერიდებათ მამასთან მოფერების, მერე რაღაცებს აღარ უყვებიან, აღარ ეჭორავებიან. და სულ ამას ვეუბნები, რომ გამოიყენე დრო, სანამ გაქვს ეს დრო, იმიტომ რომ შეიძლება ერთ მშვენიერ დღეს ის გახდება 12, 13, 14, 15 წლის და ის უკვე აღარ მიიღებს შენგან ისე მოფერებას, როგორც ამ ასაკში მიიღებს და სულ ვეუბნები ხოლმე ჩემს ძმებს, მეგობრებს, აბსოლუტურად ყველას, რომ აი მაქსიმალურად გამოიყენეთ ეს დრო და არ დაკარგოთ ეს მნიშვნელოვანი დრო, იმიტომ რომ მოვადრო და მოგინატრებათ, რომ მიუჯდეთ, მიუცოცხდეთ, რაღაცნაირად მოეფეროთ ბავშვს. სალამე, ძალიან სასიამოვნო და მართლა ძალიან სასარგებლო რჩევები მივიღეთ ჩვენგან, მაგრამ სულ ბოლოს ტრადიციულად რუბრიკის ბოლოს რას ურჩევდი მაინც მშობლებს, რომ შევაჯამოთ ეს თემა? არ არსებობს იდეალური მშობელი, არ არსებობს იდეალური დედა და მამა, აუცილებლად შეცდომები მოგვივა, აუცილებლად რაღაცა ისე გამოურაც, არ მომეწონება ან ბავშვს არ მომეწონება, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს გახსნილი კომუნიკაცია ბავშვებთან. მივიტანო ბავშვამდე ისიც, რომ არც მე ვარ იდეალური და შეიძლება რაღაცა დედიკოსად შეეშალოს და ბოდიშიც მოვიხადო. იცოდეს ბავშვმა, რომ მეც ვიხდი ბოდიშს, მეც მეშლება რაღაცეები, მეც არ მოგს ხოლმე დრო, მეც ვიღლები და ასე შემდეგ. ალბათ თავი რჩევა ის არის, რომ არ ვიფიქრო და არ მივილტყოდე იდეალურობისკენ, მაგრამ მქონდეს აი ეს გახსნილი და თავისუფალი კომუნიკაცია შვილთან, როცა მას შეუძლია ნებისმიერ დროს ფოთვის და ნერვიულობის გარეშე მომმართოს, ჩამეხუტოს და თუნდაც მეწუწუნოს და რაღაცა უსიამოვნოც კი მითხრას და არ ელოსდეს მხოლოდ სულ იმას, რომ ეხა გამკიცხავს დედა ან მამა. და ალბათ ეს არის იმის შესაძლებლობაც, რომ მერეც არ დისტანცირდნენ, იმიტომ რომ თინეიჯერობისას აუცილებლად ცოტა დისტანცირდება ყველა ბავშვი და უფრო ფოკუსი გარემოსკენ გადადის და იმ პერიოდშიც რომ მის გვერდით ვიყო და მისი მესაიდუმლევი იყო და მისი მხარდამჭერი, აი ეს საფუძველია ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვაჩვენო რამდენად მნიშვნელოვანია ეხლა ვისაუბროთ, ეხლა გახსნილად ვიყოთ ერთმანეთთან, რომ მერეც ეს ყველაფერი გამოვიჩინოთ, ეს ყველაფერი შევინარჩუნოთ უფრო სწორად. უღრმესი მადლობა სალო, დაგემშვიდობები, მაყურებელსაც დავემშვიდობები და ჩვენ მომავალ ხუთშაბათს ისევ შეხვდებით ერთმანეთს. დროებით.
მადლობა სოფოს. მადლობა. და მადლობა თავის სტუმარს ესეთი კომპეტენტური რჩევებისთვის. ახლა კი საუბარს ვაგრძელებთ საინტერესო თემით, განსაკუთრებით მათთვის, ვისაც მუსიკა და კინემატოგრაფი ძალიან უყვარს. დღეს ირლანდიელი მომღერლის, მუსიკოსის, ბრიტანეთის სამეფოს კავალერის ბობ გელდოლფის დაბადების დღეა. მას საზოგადოება მეტად იცნობს როგორც მუსიკოსს, თუმცა არ დავუვიწყოთ თავისი სამსახიობო გამოცდილებაც, მან ხომ 1992 წელს გადაღებულ ფილმ კედელში მთავარი როლი შეასრულა ალან პარკერის რეჟისურით არის ეს ფილმი შექმნილი. მოკლედ მინდა მოგიყვეთ ამ ფილმის შექმნის ისტორია და შინაარსად შევეხოთ. მოკლედ როჯერ ვოტერსი, პინკ ფლოიდის ერთ-ერთი ლიდერი, ფილმის გადაღებაზე ფიქრობდა თავიდანვე, როგორც კი დაიწყეს ახალი ალბომის კედლის პრეზენტაცია მაყურებლისთვის და თვლიდა, რომ ეს შინაარსი, ამ შინაარს თუ გადმოსცემდა მაყურებლისთვის, ეს იქნებოდა ძალიან საინტერესო. ასევე ის მეგობრობდა ილუსტრატორ ჯერალდ სკარფთან. სკარფი არის რამდენიმე პინკ ფლოიდის ალბომის გარეკანის ილუსტრაციის ავტორი და ვოტერს წარმოედგინა აი სკარფის მიერ დახატული კარიკატურები დაწყობილი ანიმაცია მოუხდებოდა ამ ფილმს. მოკლედ თავიდან ბოლომდე შეპყრობილი იყო ამ იდეით და ამ სურვილით და ბევრი ამას სკეპტიკურად უყურებდა. 1991 წელს დორტმუნდში ჰქონდათ კონცერტი და რეჟისორი ალან პარკერი ესწრებოდა უბრალოდ ფანი იყო პინკ ფლოიდის. მოკლედ იმდენად აღფრთოვანდა როგორც მუსიკალური ნამუშევრებით ასევე შოუთი რომ როგორც კი გაიგო როჯერ ვოტერს ფილმის გადაღება უნდაო, მაშინვე გამოთქვა თავად სურვილი, მეგაბუძღები როგორც რეჟისორი ამ პროექტსა, ვოტერს შესთავაზა პროდიუსერობა და სცენარის ავტორობა. იმდენ სერიოზულად და პასუხისმგებლობით მოეკიდა როჯერსი ამ თავის ახალ ამპლუას, ესე ჩაუშდა ლიტერატურას სცენარის წერის შესახებ, იმიტომ რომ აქამდე არ ჰქონდა მას გამოცდილება. 39 გვერდიანი სცენარი დაწერა რამდენიმე დღეში და ბუნებრივია დახატა კადრირებები თავის მეგობარს კარტთან. ეხლა რაც შეეხება როგორ იპოვეს გელდოლფი, ხო? დიდხანს ფიქრობდნენ და მსჯელობდნენ თუ ის უნდა ეთამაშა მთავარი პერსონაჟი, თავდაპირველად ვოტერს შესთავაზეს, თუმცა ვთქვა რომ ჩემთვის მხოლოდ პროდიუსერის ამპლუა იქნება საკმარის და სცენარისტის ამპლუაა და დაიწყეს ახლა ძებნა მსახიობის. ბობ გელდოლფის მუსიკალური ჩანაწერები იხილა რეჟისორმა ალან პარკერმა და აღფრთოვანდა ამ ადამიანის ქარიზმატულობით. საერთოდ აი გელდოლფს ახლა ჩვენ კადრებს ეგ ხედავთ და გელდოლფს აქვს ძალიან ბიპოლარული სახე, ხო? ვერ მიხვდები კეთილია ბოროტია კარტასიაძეა. ხო, ამიტომ ზუსტად ეს ჭირდებოდა ალან პარკერს. ახლა კი შევეხოთ თავად ფილმის შინაარს, რა შეასრულა გელდოლფმა. მთავარი პერსონაჟი არის სახელად პინკი, ის არის როკ ვარსკვლავი და არის დეპრესიაში. პირველ კადრში ჩვენ ხედავთ იზის სავარძელში ანგარიშ მიუცემლად შეცქერის ტელევიზორს, საერთოდ არ ისმენს იმ ინფორმაციას, რასაც კანდირებენ ტელევიზორიდან, თავის ფიქრებშია ჩაწერილი. ის იხსენებს მამას, რომელიც ომის დროს გარდაეცვალა, ასევე იხსენებს დეპრესიულ დედას და ფაქტობრივად ძალიან პატარა ასაკიდან მოუწევს აი ამ პერსონაჟს, გაუმკლავდეს იმ ცხოვრებისეულ დაბრკოლებებს, რაც მას ხდება. იხსენებს სკოლას და ეს კადრები ალბათ ყველაზე პოპულარულია და თქვენ გეცნობათ, ხო? We don't need აი ეს აი ამ აკროარი, ხო, აი როგორ აპროტესტებენ ბავშვები აი ამ სწავლის სისტემას, რომელიც არის ჩაგვრელი, ბულერი, უსამართლო და ეს წარმოიდგენს პინკის პერსონაჟი თითქოს რაღაც ხორცსაკებ მანქანაში ვარდებიან ბავშვები და ამას გავსმის წარმოდგენაში ეს პროცესი და შემდგომ ბავშვები აჯანყდებიან. მოკლედ თითოეული ტრავმა, რაც მიიღო ცხოვრებაში ამ პერსონაჟმა, წარმოდგენილია როგორც ერთი აგური, აგური აგურზე იდება და უშველებელი კედელი აშენდება, რაც გამოყოფს პინკის პერსონაჟს საზოგადოებისგან. მოკლედ თავიდან ბოლომდე ეგზისტენციალური კრიზისის პროცესში იმყოფება ეს პერსონაჟი და რაც უფრო მეტად უღრმავდება თითო აგურის ეს უფრო მეტად ძლიერდება და უნდება კედლის დაანგრევა. მოკლედ თავიდან ბოლომდე ვიზუალი არის ძალიან შემზარავი, იმიტომ რომ რეჟისორი ცდილობდა მაქსიმალურად აბსტრაქტულად მოეტანა ის ატკივარი, რაც ჰქონდა პერსონაჟს და იმდენად ცოტათი ეს იმიჯები ადამიანის გონებაში, მაყურებლის გონებაში ქაოს წარმოქმნის, კარგად უთანაგრძნობს პინკს, იმიტომ რომ პერსონაჟის გონებაშიც ეს ქაოსია და თითქოს მაყურებელს უნდება რომ დაეხმაროს პინკს და ანგრიოს ეს კედელი. მოკლედ როჯერ ვოტერს ერთხელ ჰკითხეს, ვინ არის პინკის პერსონაჟის პროტოტიპიო და ასეთი პასუხი გასცა: 80%-ით ვარ მე, 15%-ით არის სიდ ბარეტი, პინკ ფლოიდის დამაარსებელი და 5% არის ყველა მუსიკოსი, რომელსაც
ტელევიზორი ეზიზღება. Მოკლედ, ეს არის ფილმი კედელი გელდოლფის უბადლო შესრულება, ფსიქოლოგიური და ძალიან საინტერესო ღრმა სცენარი, რომელსაც ვოტერსი გვთავაზობს და ალან პარკერის სურეალისტური რეჟისურა. ჩვენ შეგვიძლია ამ კედელზე საუბარი გავაგრძელოთ, კედელი, რომელიც სუნთქვის საშუალებას არ გვაძლევს, ხომ მდგომარეობა, როცა ადამიანს გქონია, რომ ის არის აბსოლუტურად დესტრუქციული ტელევიზორის სხვაგანი ყო პერსონაჟი და ეს არის ზუსტად თანხლები მდგომარეობა, აი იმ დაავადებისა, რომელსაც დეპრესია ჰქვია. Და მოდით ახლა მაყურებელს უთხრათ, თუ რას ნიშნავს დეპრესია. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემაა ჯანდაცვაში, მეგობრებო. დავიწყოთ იქიდან, რომ ყოველ მეხუთე ადამიანს ცხოვრებაში ჰქონია დეპრესია ან აუცილებლად ექნება. ეს იგი არსებობს დეპრესიის ორი კლასიფიკაცია, ეს არის ენდოგენური და ეგზოგენური დეპრესია. ეგზოგენური დეპრესიით ადამიანი სხვადასხვა გარე ფაქტორით ავადდება, ტელემაყურებლებო. ეს გარე ფაქტორი შეიძლება იყოს მაგალითად ცუდი ხასიათი, უსიამოვნო მოვლენა, უარყოფითი ფაქტი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ხანგრძლივად გრძელდება და უკვე იწვევს მუდმივ დაძაბულობასა და უგუნებობას. იო, სხვადასხვა აღსანიშნავია, უმეტესად ქალებს უფრო აქვთ ვიდრე მამაკაცებს. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სტუმარი წარმოადგენთ, რომ ეს ამ მწურავ ინფორმაციას გვეტყვის დეპრესიის შესახებ. ანი ბარჯაძე თბილისიდან გვერთვება. მოგესალმებით, ანი. ანი, მოგესალმებით. გამარჯობა. ანი, ცალსახად თანხდებით იმ ფაქტზე, რომ 21 საუკუნეში ძალიან გავრცელებული სცენია. იმდენად ხშირად გვესმის, რომ ზოგჯერ ჩვენს უხასიათობასაც დეპრესიას ვეძახით. მოდით ვისაუბროთ იმ კონკრეტულ მახასიათებლებზე, რაც დეპრესიას ახასიათებს და როგორ განვასხვავოთ ის უბრალო აპათიისგან და უხასიათობისგან. კიდევ ერთხელ შუადღემ მშვიდობისა, მიხარია, რომ ისევ თქვენთან ვარ. რაც შეეხება დეპრესიას, დღევანდელობაში მართალია, ხშირად გვერევა ხოლმე დეპრესია როგორც დიაგნოზი და დეპრესიული ფონი. ამას შორის არის სინამდვილეში ძალიან დიდი განსხვავება, ხო? დეპრესიული ფონი, ეს არის ყოველდღიურობაში ჩვენი უხასიათობაც შეიძლება გადაიქცეს პრინციპში. მაგრამ როგორც დიაგნოზი დეპრესია, ეს არის უკვე დროში გახანგრძლივებული პრობლემა, რომელიც მოიცავს ისეთ თვისებებს და ხასიათის ცვლილებებს, როგორიც არის მაგალითად კონტაქტის შეწყვეტა სამყაროსთან. დეპრესიული დიაგნოზის მქონე ადამიანებს აღარ უნდათ გარეთ გასვლა ძირითადად. და ეს არ გრძელდება 1 და 2 დღეს. ამას აქვს უკვე დროში გაწელილი ხანგრძლივი პერიოდი, ეს შეიძლება გრძელდებოდეს 6 თვემდეც კი. აქვს შეგრძნება, რომ საერთოდ სიცოცხლის უნარი აქვს დაკარგული, ანუ აღარაფრის კეთები აღარ უნდა. აღარ ექნის და შეგრძნება, რომ ისი მყოფება ჯოჯოხეთის რეპეტიციას ადამიანურ დონეზე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მე ცუდ ხასიათზე ვარ, არ გადმოვიტანოთ, რომ მე დეპრესიაში ვარ. ცუდი ხასიათი შეიძლება იყოს უბრალოდ ხასიათი, სადაც დღის განმავლობაში რაღაც არ მომწონს, ჩემი ემოციური ფონი იცვლება, მაგრამ დეპრესია არის სრულიად განსხვავებული რაღაც და ეს უკვე ძირითადად უკავშირდება დიაგნოზს. ანი, რომელი ცხოვრებისეული მოვლენები შეიძლება იყოს აი ამ ქცევის მდგომარეობის წინაპირობა? შეყვარებული რო ვარცხებ. როგორც გიორგი მაღნიშნა ჩემს ჩართვამდე, ეს შეიძლება იყოს დეპრესია ენდოგენური და ეგზოგენური, ხო? აქედან გამომდინარე გაეჩნია. შეიძლება დეპრესიის განვითარება დაიწყოს ბავშვობიდანაც, რამდენადაც საინტერესო და უჩვეულო არ უნდა იყოს, მაგრამ ბავშვს ამის აღქმის საშუალება არ აქვს. ის ვერ გძნობს, რომ ის დეპრესიაშია. მერე უკვე გადმოდის მოზარდობაში, სადაც არის მუდმივი აღზნებიადობის მდგომარეობა და მოდის მერე ზრდა სტრულობაში, ხო? თუ ასე ვითარდება, ეს უკვე არის ენდოგენური, ანუ რომელიც გენეტიკასთანაც არის კავშირში, მაგრამ არის ეგზოგენური, რომელიც შეიძლება იყოს გამოწვეული მაგალითად ახლობელი ადამიანის გარდაცვალებით. ეს შეიძლება იყოს სასიყვარულო ტრავმაც კი, რომელთან გამკლავების უნარი ამ შემთხვევაში მგონია, რომ მე არ გამაჩნია, იმიტომ რომ მგონია, რომ მე ამ მდგომარეობიდან ვეღარ გამოვალ, ანუ აღარ შემიძლია შევიდე მაგალითად ახალ ურთიერთობაში და ასე შემდეგ და მე უკვე ეს მიდის სხვადასხვანაირ განვითარებაში. ამიტომ
მნიშვნელოვანია განვასხვაოთ ესეც, როდის ვითარდება, როგორ და საიდან იწყება. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ უამრავი ფაზა არსებობს, საშუალო, საწყისი პერიოდიც და უმძიმესი. საინტერესოა, აი რა ქცევებში ვლინდება სუიციდური აზრები, აი უმძიმეს ვითარებაში და ამ დროს როგორ უნდა ვესაუბროთ თუნდაც ოჯახის წევრებს ან მეგობრებს, ვიცით რომ აქაც ფრაზები შესარჩევია, იმიტომ რომ შეიძლება აქაც ოქროს ბეწვის ხიძზე გავიაროთ ჩვენს გვერდით მყოფი ადამიანი, როცა ამ მდგომარეობაშია. ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დეპრესიის ფაზები შეიძლება იყოს ფონი, როგორც თქვი, მე იყოს რაღაცა საშუალოდ გამოკვეთილი, სადაც ასეთ შემთხვევებში ფსიქოთერაპიასაც შეუძლია რომ მოერიოს და თავი მოუკრას ამ განცდებს, მაგრამ არის უკვე მძიმე დეპრესიის ფონი, სადაც და დეპრესია როგორც დიაგნოზი, სადაც აუცილებელია როგორც მედიკამენტური მკურნალობა, ასევე თერაპია, ხო? ამ შემთხვევაში ხდება ინტეგრირებული მუშაობა. მხოლოდ ფსიქოთერაპევტს ან მხოლოდ მედიკამენტს არ შეუძლია რომ ამ მოუყაროს თავი და შექმნას ეს ფონი. რაც შეიძლება მიდგომას, ხო? ძალიან გვიჭირს ხოლმე ადამიანებს გავიაზროთ, რომ ვიღაცას აქვს დეპრესია. და გვაქვს ხოლმე ძალიან საზოგადოებაში მეც ხშირად შევხვედრი ვალორ და ზოგადად თერაპიაშიც როცა მოდიან ადამიანები, მათ აქვთ განცდა რომ მათი არ ესმით. და კი, ეს მართალია, ჩვენ მათი არ გვესმის, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ის განცდა, რომ სიცოცხლე არ გვინდა. მომენტში ჩვენ ცხოვრობთ და თითქმის წარმოუდგენელია გავიშინაგნო როგორ შეიძლება რომ ადამიანს არ უნდოდეს სიცოცხლე. მარტივია ხოლმე როცა ადამიანს ტკივა ხელი ან მოსდის ხელიდან სისხლი, ხო? ამ დროს ძალიან ემპათიურები ვართ, იმიტომ რომ ჩვენს წინ არის ფაქტი და მე მიჩდება თანაგანც და ემპათია, მაგრამ სულიერება რომელსაც ფსიქიატრიაში ეძახიან სულის ტკივილს ძალიან რთულია დავინახოთ და ვიქნოთ. ამიტომ ვეუბნებით ხოლმე ფრაზებს, რომ აი რა გჭირს, ადექით, გამოდი, შენ თავს როგორ ვერერევი და ასე შემდეგ, ხო? რაღაცნაირი ისეთი დამოკიდებულება გვაქვს ასეთი ადამიანის მიმართებაში. სინამდვილეში ეს არის არასწორი, ეს ადამიანს არ ეხმარება. ადამიანის ისედაც აქვს დანაშაულის განცდა, სირცხვილის განცდა, რომ მას ეს დაემართა და ამ დროს კიდე როცა ადამიანი გეუბნება, რომ შენ როგორ არ შეგიძლია რომ ფეხზე ადგე, ეს კიდე უფრო უმძაფრდება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ვახდინოთ მასთან ემოციური ვალიდაცია და მინიმუმ გვუფსრათ, რომ მისი გვესმის იმ დოზით, მაინც რის რა დოზითაც შეგვიძლია ამის გაგება. და ასეთ შემთხვევაში ის უკვე იგრძნობს თავს მინიმუმ იმ სიტუაციაში, რომ მას არ ემართება, მაგრამ ასეთ შეიძლება ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ. დაიწოდეს სული, როგორც ამბობენ ფსიქიატრები. ანი, ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ. პოზიტიური ინფორმაცია მინდა მივაწოდო ჩვენს მაყურებელს, სტატისტიკას გავეცანი, რომლის თანახმადაც 80%-ში ადამიანების პოპულაციისა დეპრესია განკურნებადია. მოდით მკურნალობის გზებზე ვისაუბროთ და როგორ უნდა მოვიქცეთ და ვის უნდა მივმართოთ. ნახე, აქაც ძალიან ისეთი საკითხია, როცა რაიმე გვტკივა, ხო? მაგალითად, გვტკივა ფეხი, ხელი, არ ვიცი, ნებისმიერი რაღაც. ჩვენ ხომ მივდივართ ექიმთან, რომელიც გვეხმარება, გვინიშნავს კონკრეტულ მედიკამენტს და ასე შემდეგ. ზუსტად იგივეა ფსიქიკური დიაგნოზების დროსაც. როცა მე ვგრძნობ სულის ტკივილს, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ამისათვისაც არსებობს შესაბამისი ექიმი. ამ შემთხვევაში ეს არის ფსიქოთერაპევტი და ფსიქიატრი, რომელიც ნიშნავს მედიკამენტს, ეს იქნება ანტიდეპრესანტი თუ ასე შემდეგ, გაეჩნია რისი საჭიროებაა და რომელი მიმართულებით არის ეს, ფსიქოზურია თუ ასე შემდეგ და არსებობს თერაპევტი, რომელიც მუშაობს ამის მიზეზებზე, ანუ ფსიქიკასთან. როგორც ექიმი მუშაობს ჩვენს ორგანოებთან, ასევე მუშაობთ ჩვენ ფსიქოთერაპევტები და ფსიქიატრები ჩვენს ფსიქიკასთან. ამიტომ ნიშნავს რომელიც დგას ჩვენს ცხოვრებაში, იყოს სახელდარქმეული, ანუ ეს არის საშუალო, უბრალოდ ფონია, ფსიქოტიპი ვარ ასეთი თუ უკვე დიაგნოზი მაქვს და მე მოხდეს შესაბამისი ჩართულობა და მკურნალობა. დიდი მადლობა. უღმესი მადლობა.
დიდი მადლობა ანის მომწურავი ინფორმაციისთვის. პრინციპში ეს იმდენად დიდი თემაა, რომ ამაზე საუბარს ალბათ მთელი ეთერი დასჭირდება. დიდი მადლობა ანი, ჩვენ ხშირად შევეხებით ამ თემას, იმიტომ რომ ძალიან აქტუალურია და მკურნალობა იწყება გაზიარებით. უნდა თანავუგზნოთ ამ ადამიანებს, ეს არის პრიორიტეტი და ბუნებრივია აღიარება იმ პრობლემის, რა პრობლემის წინაშეც ხო ადამიანი. აღიარებით იწყება უკვე გამოსწორება, როგორც ეს კედლის პერსონაჟი შემთხვევაში. საუბარს ვაგრძელებთ საინტერესო თემით. 6 ოქტომბრიდან 8 ოქტომბრის ჩათვლით აგრო სასურსათო პროდუქციისა და ტექნოლოგიების მ11 საერთაშორისო გამოფენა გაიმართება აგრო ბათუმი 2003. შეგვიძლია ჩვენი სტუმარი წარმოადგინოთ ბატონი ოსმალ ჩალიშქან-ჯავანაძე, კომპანია ექსპო ბათუმის დირექტორი, საქართველოს საერთაშორისო ინვესტორთა ასოციაციის წევრი. მოგესალმებით. ყოველთვის გვიხარია თქვენი სტუმრობა. მიამბეთ ბატონო. მოგიხევით. წლევანდელ გამოფენაზე რა სიახლეები გაქვთ, რამდენი კომპანიაა წარმოდგენილი და ამ ყველაფერზე ვისაუბროთ თქვენთან. გესალმებით თქვენ ძალიან მაგრობებს. ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა იქნება ხვალე. სანამ დავიწყებ გამოფენაზე, დღეს არის სასტუმრო სონში ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო კონფერენცია ამ სფეროში კიდე, რომელიც ატარებს ოსმალეთის სამინისტრო და ხვალე გადავალთ ჩვენ გამოფენაზე. ეს გამოფენა როგორც ახსენეთ ტარდება 11 საერთაშორისო გამოფენა ტარდება პანდემიის შემდეგ არის ეს მეორე გამოფენა და მე ვფიქრობ რომ რეგიონში ხელს უწყობს ჩვენი გამოფენები, ერთ-ერთი არის ეს ჩვენი გამოფენა. 43 კომპანია არის და არის 4 ქვეყანა მონაწილე ეს ჩვენ გამოფენაში. საქართველო მაინც დიდგანვე სოფლის მეურნეობის და მიწათმოქმედების ქვეყანაა. შესაბამისად, მაინტერესებს ამ კონფერენციის ფარგლებში დგება თუ არა ბიზნეს კონტაქტები, იგივე მემორანდუმები, თანამშრომლობა, რათა ჩვენი რეგიონი, მთლიანად საქართველო თავისი სოფლის მეურნეობის დარგით კიდევ უფრო წინ წავიდეს და გახდეს პროდუქტული და ნაყოფიერი. რა თქმა უნდა არის და ეს შედეგიანი არის ჩვენი ეს კონფერენციები და გამოფენები. იცით რომ ჩვენი გამოფენები ერთ სივსეში არის, თქვათ კომპანიების შეხვედრა და გამოფენის ფარგლებში არის ორმხრივი შეხვედრები და რას თავარია არის იცით რომ ჩვენსთვის მეურნეობის სფეროში ჩვენ გვინდა რომ ჩვენი პროდუქცია უფრო მეტი გავედეს ასპარესზე სხვადასხვა ქვეყნებში და ერთ-ერთი პოპულარიზაცია ჩვენი პროდუქცია რომ გახდეს კაპიარება და მერე გავიდეს ჩვენ ექსპორტის სხვა ქვეყნებში და ამ გამოფენაზე რა თქმა უნდა არიან უცხოელი ვიზიტორები, არიან მონაწილე კომპანიები და ერთმანეთს ხდებიან ამ პერიოდში და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი იყო შემთხვევა რომ გამოფენის პერიოდში იყო ხელშეკრულება გაფორმდა და ჩვენი პროდუქცია გავიდა სხვა ქვეყანაში. ბატონო ოსმან, რომელი მეგობარი ქვეყნები მონაწილეობენ გამოფენაში? გამოფენაზე არის მეზობელი ქვეყანა, არის თურქეთი, არის აზერბაიჯანი, არის ირანი, ეს კომპანიები არის და ზოგი კომპანიები, რომელიც დისტრიბუტორია საქართველოში, სხვა ქვეყნის სოსმენის სფეროში და არის ჩვენი ქართული კომპანიები. ამ გამოფენაზე ჩვენ უფრო მეტი აქცენტი გავაკეთეთ ქართული კომპანიებზე. და 80% არის ქართული კომპანიები და რა შეიძლება ჩვენი ერთ-ერთი მიზანი არის რომ ნამდვილად ამ სფეროში ჩვენ გვაქვს პრობლემა და უფრო მეტი რომ ჩვენი ქართული კომპანიები გავიდნენ ასპარესზე. აი შარშანაც ხოდათ მე მახსოვს თქვენ სტუდიაში მოგიწვიეთ, წელსაც არის აღსანიშნავია. როგორ არის მატება ქართული კომპანიების მხრიდან, სტატისტიკა რას გვეუბნება? მე როგორც ნახე ამ გამოფენაზე დაინტერესება შარჟით უფრო მეტი არის და თან ჩვენი ქართული კომპანიები უკვე ნენდალა ბაზარზე არიან და თან ჩვენი თავრობის ხარდაჭერა აწარმო საქართველოს ფაგებში ძალიან ბევრი ხარდაჭერა არის და შემიძლია თქვა რომ უკვე ჩვენი ზემო აჭარაში ან საქართველოს სხვა კუთხეებში ჩვენი ქართული კომპანიები უკვე მიდიან ანუ ბაზარზე და შეიძლება რომ უფრო ევრო სტანდარტზე თქო ეს ციკლმაც შეიძლება შეფუთვა ან არა მარტო პროდუქცია ხო აი ერთ-ერთი მაგალითი რომ მოგვიყვანოთ მაგალითად აღსანიშნავი ანუ შემიძლია თქო რომ ამ ახლა ეს გამოფენაზე არის ძალიან ჩვენი თქვათ წვერის ქარხანა რომელიც
თქვათ კიდევ ციტრუსი ჩირების ქარხანა რომელიც უკვე და ყოლის კომპანია რომელიც შეფუთვა გააკეთა და უკვე აგზავნის ექსპორტზე ამერიკაში და სხვა ქვეყნებში და ახლა იქნება ამ გამოკლებს მონაწილეობა ხვალე ჩვენთან. ბატონოსან, მოდით კიდევ ერთხელ რო დავაანონსოთ და მაყურებელს რო უთხრათ რომელ საათზე უნდა მოვიდნენ სად და რა ელით მათ. ბატონო, ხვალე გახსნა გვაქვს 11 საათზე საქართველოს დროით სპორტ დარბაზში კეთდება ჩვენი გამოფენა და დასწრება თავისუფალია. სამეც გამოლობაში შეუძლია ნებისმიერ მოქალაქე მოვიდეს ჩვენ გამოფენაზე. როგორც ვთქვა, დასწრება თავისუფალია და მე აქვე მინდა აღნიშნო, რომ სულ მალე, რომელიც აქამდე ვერ გავაკეთეთ, არ იყოს საშუალება. მინდა ვისაკუთრებს შეხვდეთ თქვენ ეთერით და ჩვენ რეგიონში მალე გავაკეთებთ რავალფეროვანი საგამოფენო სივრცეს, რომელიც უფრო მეტი ხელი შეუწყო ჩვენ ქართული კომპანიას. რომელიც მუდმივად იქნება. საკმაოდ საინტერესო ფაქტი გააჟღერეთ ახლა თქვენ. რა თქმა უნდა, არა მარტო ახლა ჩვენ გვაქვს თავრობასთან მოლაპარაკება და მალე შედგება ეს მოლაპარაკება და ჩვენ ამას ინვესტიციას გავაკეთებთ. არა მარტო ეს ჩვენ ხუთი გამოფენა გვაქვს რეგიონში და დაემატება ჩვენი გამოფენები და ჩვენი კიდევ გამოფენები ხელს უწყობს არასე ზონზე ჩვენ ქართული კომპანიებს. აი ამ თემაზე მინდა შეკითხვა დაგისვათ ბატონო ოსმან, რამდენად მნიშვნელოვანია ეს მსგავსი ტიპის გამოფენები, რომელსაც თქვენ ახორციელებთ, ზოგადად საქართველოს და აჭარის რეგიონის ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაციისთვის. და აქვე განვაიქცო გიორგის კითხვა, თუ შეიძლება თქვენ ბუნებრივია ერთგვარი მონიტორინგიც გექნებათ გაკეთებული, თუ რა აკლიათ ახლა ქართულ ფერმერებს, ხომ რა დაბკოლებების წინაშე დგანან, აი რომ გვესაუბროთ ამაზე და როგორია ხელშეწყობა თქვენი მხრიდან ექსპო ბათუმის მხრიდან. მე შემიძლია თქვა, რომ ეს ღიად ამ გამოფენაზე 90% ას უსაწყდლოთ. რომელიც ჩვენ მივეცით ხელს უწყობთ ჩვენ მოსახლეობა ჩვენ ქართულ კომპანიებს. ანუ აქა მოგებაზე არა საუბარი. რა თქმა უნდა, ცოტა ჭირდება ბიძგი ჩვენ ქართულ ფერმერებს და კომპანიებს და ეს გამოფენები რა თქმა უნდა ხელს უწყობს რომ ასპარესზე გავიდეს. და ჩვენი გამოფენები როგორც აღნიშნე არის არა სეზონზე. და სადაც ჩვენ ზაფხულში პრობლემა არ გვაქვს როგორც ვიზიტორი და როგორც ტურისტი. და ზამთარში ჩვენ ვაკეთებთ ამ გამოფენას, რომ ხუთი გამოფენა ტარდება, რომელიც ეს ერთმანეთს ხელს უწყობს. არის რესტორნები, სასტუმრო. მოდი ჩამოვთვალოთ ეს გამოფენა საინტერესოა მაყურებლისთვის. ჩვენი გამოფენა მასშტაბური პროექტია. ბატონო, ჩვენი გამოფენები 14 წელია რეგიონში ვაკეთებთ და არის ტურიზმის გამოფენა, არის ციგნების გამოფენა, არის სამშენებლო გამოფენა, სამეცნიერო გამოფენა და ახლა გვაქვს ხვალე სასტუმრო აღჭურვილობის კიდევ და რომ ჩვენ გვექნება საგამოფენო სივრცე, უკვე შეიძლება გავაკეთოთ ავტო შოუ გამოფენა გავაკეთოთ. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია, კიდე საკმაოდ საინტერესო იქნება. და კიდევ შეიძლება დავამატოთ ავეჯის გამოფენა, კიდე გამოთოთ როგორც თქვენაც ლამაზის გამოფენა გავაკეთოთ ბათუმში. აჰა, ანუ მომავალი წლიდან დიდი ექსტრის გამოფენაც რატომაც არა. ეს შეიძლება. ანუ ჩვენ რეგიონს ამის შესაძლებლობა აქვს და უკვე დრომავი დაფიქრობთ რომ რავალფეროვანი საგამოფენო ჭირდება ჩვენ რეგიონში, რომ უფრო მეტი ჩატარდეთ თქვა ამ გამოფენაზე სივრცეზე შეიძლება გააკეთო კონცერტები, დახურული კონცერტები, ბევრი ღონისძიება, მაისტურიზმი და ასე შემდეგ. მონაწილეობის მიღება ყოველს შეუძლია, ხო, ალბათ. რა თქმა უნდა, ყოველს შეუძლია მონაწილეობა და როგორც ვიზიტორად დასწრება თავისუფალი არის და მე მინდა აღნიშნო კიდევ ერთხელ რომ ჩვენი გამოფენის საათები არის დილიდან 10 საათთან 6 საათამდე და დეგუსტაცია შეიძლება, ხო? რა თქმა უნდა, და კიდევ შემიძლია თქვა რომ არის სურპრიზები, რომელიც იქნება ამ გამოფენის პერიოდში, არის აქციები და რომელიც კომპანიები გააკეთეს, ახლა ამის აკეთქმა არ შემიძლია, რომ ადგილზე ნახოთ ჩვენი ვიზიტორები უფრო ჯობია. დანარჩენი უკვე ადგილზე ეს. დიახ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნამდვილად ასეა, ძლიერი სოფლის მეურნეობა ნიშნავს ძლიერ ქვეყანას. რა თქმა უნდა, და საკმაოდ პროდუქტიულ პროექტს ახორციელებ და მინდა წარმატება გისურვოთ ჩვენ საქმეში. მადლობა ჩვენს მოკლედ საოცარ თემებზე ვისაუბრეთ დღეს, მივოვიხილეთ კინოც, კულტურის მეურნეობა, სოფლის მეურნეობაც, გეგმებსაც გავეცანით. მოდი ხა კინოს დაუბრუნდები.
ჩვენი დროის ერთ-ერთ უსაყვარლეს ფილმს, ჯეიმს ბონდს, დარწმუნებული ვარ, აი უამრავი მამაკაცი ასრულებდა როლს, ასევე ქალბატონი და თქვენი საყვარელი პერსონაჟები თავის საყვარელი შემსრულებლით გეყოლებათ, მაგრამ მანამდე მინდა ჩემს მაყურებელს პატარა მოკლე ისტორია, აი ჯეიმს ბონდთან დაკავშირებით, აგენტი 007. აი ესე გავუზია, რომ კინო ისტორიაში ეს არის ყველაზე ხანგრძლივი სრულმეტრაჟიანი ფილმების სერია. მისი წარმოება მიმდინარეობდა 1962 წლიდან, რომელიც იენ ფლემინგის მიერ დაიწერა. ამ პერიოდში კომპანიამ Aeon Productions-მა შექმნა 22 ფილმი. თითოეული გამოდიოდა დაახლოებით ყოველ 2 წელიწადში და მათი გადაღება მიმდინარეობდა სტუდია Pinewood-ში. დღეისათვის ფილმების ამ სერიის საერთო შემოსავალი წარმოიდგინეთ 5 მილიარდს აღემატება. ეს არის ჰარი პოტერის შემდეგ მეორე მაღალანაზღაურებადი შემოსავლიანობის მიხედვით ფილმი და ჩვენ ვიცით ყოველ მეორე წელს უკვე ასრულებდა ახალი მსახიობი, 6 მსახიობი იყო შემსრულებელი. ეს იყო შონ კონერი, ჯორჯ ლეზენბი, ტიმოტი დალტონი, როჯერ მური, პირს ბროსანი, დენიელ კრეიგი. Да, რა თქმა უნდა, მე მყავ ჩემი ფავორიტი, ეს არის შონ კონერი, რომელიც ძალიან მიყვარს. და მინდა პატარა ისტორია მოგიყვეთ შონ კონერთან დაკავშირებით. ის რა თქმა უნდა, ამბობენ, რომ საუკეთესო ჯეიმს ბონდი იყო. და სანამ შონ კონერს აიყვანდნენ კასტინგზე, მანამდე რამოდენიმე მსახიობზე ჰქონდათ ეჭვი, მაგრამ მაინც მიდგა შემდეგ ჯერი შონ კონერის არჩევაზე, თუმცა აქაც იყო ცოტათი შეფერხება, აი იმასთან დაკავშირებით, რომ ის იყო შოტლანდიელი და არა ინგლისელი, მაგრამ საერთო ჯამში რეჟისორმა მიიღო ეს გადაწყვეტილება და არ იყო ურიგო, იმიტომ რომ ერთ-ერთი საოცარი შემსრულებელია შონ კონერი. აი ნამდვილად, ჩემი უსაყვარლესი ფილმია ბონდიანას სერიალები. არც ერთი ფილმი არ გამომიტოვებ და ყოველას ვუყურებ ხოლმე პრემიერაზე. ქეცვიხრი მისი უდიდებულესობა სერ შონ კონერის წინაშე, თუმცა ჩემი საყვარელი ბონდი მაინც არის დენიელ კრეიგი. 2006 წლიდან მოყოლებული, 5 როლი ითამაშა დენიელ კრეიგმა. ეს იყო კაზინო როიალი, ეს იყო სპექტრი, სკაიფოლი, შეწყალების კვანტუმი და დაასრულა Diana the Day, ანუ მოკვდი ოღონდ ეხლა არა, და აღსანიშნავია ბონდის გოგონები, ბონდის ქალები, საოცარი, ესე იგი პერსონაჟებია ხოლმე ყოველთვის შერჩეული, აი იგივე ევა გრინი კაზინო როიალიდან, რომელშიც სხვათა შორის ბონდს უყვარდება, ერთადერთი მომენტია, როდესაც ბონდს უყვა, ეს ანა დე არმასია, ევა გრინი კაზინო როიალიდან ერთადერთი ქალია, რომელიც ბონდს უყვარდება. რაღაცა გზნობები და სიყვარულის გზნობები მაინც აქვს ხოლმე ყველა ქალთან, თუმცა ის რაღაცა ის საზაფხულო რომანივით სრულდება ხოლმე. ეს ოლგა კირილენკო გახლავთ შეწყალების კვანტუმიდან, საოცრად თამაშობს უკრაინელი მსახიობია ოლგა. ეს გოგონაც შეწყალების კვანტუმში და სხვათა შორის მონიკა ბელუჩი მითამაშა სპექტრში კრისტოფ ვალცთან ერთად, საოცრად დასამახსოვრებელი როლი დენიელ კრეიგთან ერთად და ნუ ეს ფენომენი, ეს ანა დე არმასია ბონდის ბოლო სერიდან, რომელსაც ძალიან პატარა როლი ჰქონდა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ეფექტურად გაუმკლავდა თავის მოვალეობას. ჰოლი ბერი გახსოვთ ალბათ, ეს პრიზ ბროსნანის გოგონა და მოკლედ, ანუ შენ როგორც კინო მოყვარულს და ხელოვანს რა სიტყვი, ზოგადად ბონდიანას სერიალებზე. მშვენიერია, ვისაც სათავგადასავლო ფილმები მოსწონს, თრილერები არის ჩვეულებრივია, ევა გრინის შესრულებას გამოვარჩევდი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ბერტოლუჩის ევა გრინი. ხო, გახსოვს დრიმერებიდან, მეოცნებენიდან. კი ბატონო. სხვათაშორის ეხლა უკვე დროა, პანდემიამ შეუშალა ხელი ახალ ბონდს. სამწუხაროდ ვრცელდება ინფორმაცია, რომ დენიელ კრეიგმა ამოწურა, ესე იგი, თავის შესაძლებლობები ჯეიმს ბონდის როლიდან და ეხა ძალიან ბევრი ვერსია, თითქოს დევიდ ბექემა უნდა ითამაშოს, თითქოს ფერატკანიანი ბონდი უნდა იყოს, თითქოს ქალი უნდა იყოს ბონდი და ასე შემდეგ. მოკლედ მე ვერ წარმომიდგენი ეხა პირდაპირ ვამბობ, ვერც ესე იგი ელექტრომანქანა ვერ წარმომიდგენია და ვერც ესე იგი ქალი ბონდი ვერ წარმომიდგენია, მეგობრებო, ასე რომ მომიტევეთ. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით.
ای خرای چه خب موسیقی از خواسته که ایده تلقی تما جیمز بوندیس موسیقی ویت خود دیروم سوکو سی ساونترکه ای میتونم رو اودی دسی سیام اون نبا نبیس میری موسیقی است توی استادی دی پاسخ اسم که بلو با رودیسات تاوزو بن بوندیس تاوری ساونترکی سه افتاد رو باس از اینگی به رقت گراندیوزولی جلدوایی کو مارتلا تا اینسین تلی انتوزیازم تیز که بن مشاو باس این فالی سینه بن شینار سین فیلمیس بیست و سه تیره نام موسیقی است تمپ اوریتوم است دالیم بهور پاکترز بهوری گواخسند برام دنیم اوسکاروسان تاریس، تون زیر زگاوه که تپاک چه تر مقوره بلی خیلی داشت که ازبز مادونس شست روله بی دای انادر دی از اکویا پیلم ساد ده از اکویا موسیقاو کمپوزیسی ساد موک اون دیشن دک درس و از این کارت نبا کارتوان در اتون گاوه که تر قرچوانی مادونسه ایس مورالی را تیکی خبایم موسیقاو کمپوزیسی هاشی داری مردیویه خم چون خیلی داشت گاو رباز تتری شاوی مادونه ای بزوی سرطانه چه شینگانی اگه پروسسه بی میمدیناره و بسادم یعنی چخواه رباشی زوگه ده دوالو رو باریس آره چه اول بریویو هم بودن چونی بیرونولی گانم تر بیستوی میسر بود توم تا آکاد سبون بریو سعی رو هارمونیس باون نیم دام رام مطمئن بود بیپولار بود نم دولت هر ری کارگی خواب امید دام لقت سعی دام کوتی توم دای پستی تو مادامیان ما اکرس شوالی دی سعی دار سوال تتری گای مرجوف تو شابی از بکه تاب توم دای خیلیت این سی تاکسک نیست نیارم رکوزیت ابد دکوراتیا بیزالیان توی رد غیر بولی اگامک این بولی مت ایت پاکت ابرد خیل شو خبلیاتی تو اول مدگانی وارس قاوریو میبیدن گیت سو تال با تاکی خداش نبیست اولتی دکیت سخو از خوار رکوزیتی مطلب هالیودیس موزه امیدن نریست اما قبول است دکوراتیا بس او مادون سورولی دا اما تاریک نبا گذاشته بودی تو ویدیوی رو میکوسی میلیونی دلاری داشت دام ویدیو کالیس کاتاگه پسری ایرترکی خویل از دویرات غیره بولی کلیپی زودگذت موسیقی از اندستری سیستوریاشی بودن برای کنترورسی اولی اکما مخوای میتونم رو میبرولی تانتره بیتانتره مادون از خوزه رقت دا مورد بودن ایبرایل مات خویس رو مسیری مکر خلو با تون تر ادگان دوالو رو بازی دا کاور بازی اریست تاوت سیم خیره میسی اورمگی اکما تاریک نبا بد پریبلم مادون موسیقی‌الوری کمپوزیسیا دیست خم دی اکتوال با سرگرم است. خودت چولیس جیمز بوندی سریال بی تلن تویرات غیر پلیسیم اون نبا. ارتخل کنده تو آرزو تبی پرتنزیا ساکاتولس میگه رولی آنو رول سراغ گولیس کنم لوکاتیس رولی آنو ارتری مگ لوکاتیه با تی خوب خونه خو روی تری با رومی موناکو مونتنگرو آسیشم دکتا اما فیلم شیرو مختص شنی که قناد زالیان زویریا میس پاسیدا نیتالم خو پریمیرس خو تلیم سپلیو نخولو بذار شش سبب میشه شنی که قنیس مومنتی رو ایکوس آرمودگنلی آم فیلم شی زالیان زویریش دبای سیام اون نبا زیاد گفته بودم هری پاتر است شم تکانو خودی میلیاردی دلاری شم آمیده. ای بهتر. پس از سولسی آشن گزینه چند مقوره بس تامم شد بود میل گیت خطر سول ماله ای خیلی بود. ساکرتوس پرمیری اروپولی پلیتیکوری گایرتیانه بس ریگیت مسهم سامی چی موند زلوبس رومالیس کالا کرانه داشی میم دیناره بس ایرکلی غری باشولی سامی زم کوالی مگیت اس پرمچی تاگه میل تمات ور دیسکوسی اپشی میگه بس موند زلوبس اخلا پرمیر مینیستری میدیاس شکوت بده کامنت ارز گاه اتپس کم شد بپیت.